კენზე რაღაცა ეს საიდი საიდ ხმა მომეცი მცხელა ვისე ბოროტულად ვიღიმოდი ახლა რომ გისვენდი აი მაგარი თული შეკრება და გისვენ ხო იმენ ერორი ამ მოაქვს და თვალებს ეგრევე აი ეგრევე ბორში მინდა დედა ფაიმე როგორ აგიე რაღაცნაირად იქნებ მოიფიქრო 4 წლის ვიყავი მაგი და ზერო სტრიპტის ცოკუთი ეს კონფეტებს გესროდნე არა სერიოზული პოდკასტი. სალამი მეგობრებო, მე-11 ეპიზოდი პოდკასტის არა სერიოზული. მეტად სერიოზულ სტუმართან, ძიმეწონიანის სტუმარი, ყავს ზამ ძიმეწონის. ესე იგი, ანი ლოლაძე. მოგესალმებით. ასაკი რომ ითხრა, ცოტა გულმამხია, იმიტომ რომ ამ ასაკში უყურე მგონია რომ აი 20 წლამდე რო გეუნები არა ცოტა დიძგევ ხარ. ეგ ასწორებს. აი მაგის მე რო თუ გეტყვი, ან უკვე ესე იგი ცუდია საქმე. მე რა პირიქით უნდა იყოს. ანუ მე მეგონია დაახლოებით 23 ესე რა, ხო ხდები 23, 24 წლის. და ფრაზა რა მითხრა, იცით? გაიმეორე ერთი რა მითხარი. რაო დედა რა როგორო? დედა ჩემი ხელა ხარო? ხო, 18 წლის ვარ და დედა ჩემი არის 33 წლის. და შენ დედა ჩემს ხელა ხარ. და მე ძალიან დავბერდი ამასობაში ვიხდი. მაგრამ აი ხელა გავარკვე რამ ხელა უფსკრულია თავებებს შორის. შენ გამტესტე მე რამდენად ჩამორჩები თქვენს ტრენდებს. კარგი. და მე რაში გავტესტო რამდენად არ ჩამორჩება რა წარსულს. 50-იანებს. ხო, კაი. საუბარი მოიტანს. მითხარი ხა როგორ ხარ აშვები რა ხდება ცეკვის სფეროში? ვინც არიცით არის სუპერ მოცეკვავე. ეგ არის ძირითადი რეგალია და კიდე ბევრი რაღაცა აქვს. მაგრამ მინდა რომ ცეკვაზე გავაკეთო აქცენტი, ორი წუთი მოვასწარით საუბარი, სანამ დავიწყებდით და პანდემიამ დაარტყა სტუდიებს. კი, დაარტყა და რეგისტრაცია არის ჯერჯერობით დაწყებული. ანუ 15-დან უკვე გვაქვს უფლება რომ გაიხსნა სტუდიები. ხო. და ანუ ეს პერიოდი ჯერ მზადება არის, ვირუსულად რო ვრცელდება, რომ იხსნება. და ანუ ველოდებით აი 15 მარტს რომ უდესმე გაიხსნა სტუდია და დავიწყოთ ცეკვა, იმიტომ რომ ნოემბრის მერე აღარ ვცეკავთ საერთოდ. რა გიშლიდა დღეს ჩუმა თქვენთვის რაღაცა საერთოდ. ანუ არ არის, იცი როგორ რაღაც არის სახლში კი. სახლში ყველა ინდივიდუალურად რეპეტიცია აქვს, მაგრამ აი სტუდიაში როდ გახართ და აი ყველა აი ოფისუნი როა რა ჯობია. თუნდაც ხო და აი შეძახილები და მოვიხოდოთ და დავაიშებეროთ რაღაცა კეთები. სხვა დუხი აქვს. კი. აბსოლუტურად გეთახოვებ. თქვენ გევასებათ ხო? მოცეკვავები მინდა ხა ერთი კასტა გამოყო ესე. მოცეკვავები არიან ძალიან კარგი გაგებით უცნაური ხალხი. კი. ჩემი ალბათ გჯერათ რომ ვიცრობ მოცეკვავებს. გარკვეული მიზეზების და გამო და დაახლოებით ვიცი რა ტიპები ხართ. ბევრი მეგობარი მყავს, ენ რაოდენობით მოცეკვავე მეგობარი მყავს. მაგრად გევასებათ ვიდეოების ჩაწერა ესე, ხო? აი კამერას რო ჩართავთ და რო კანჩალავთ ხოლმე იმის წინ კადრის წინ. ეს რამე ხან ტრენდი შემოგაქვთ, არა? ყველა აი თუ არ გჯერათ ჩემი, გადადით ნებისმიერ ისტორებში და ვიღაცას თუ აქვს რაღაცნაირი ისტორია, ნებისმიერი მოცეკვავის დღის ნორმა არის, რომ ერთი ვიდეო მაინც უნდა შეასრულოს ან კამერასთან დგას და კი რაღაცებს აკეთებს. კი, აუცილებლად. აჰა. ეგ დასავლეთის ტრენდია თუ თქვენ მოიგონეთ მოცეკვავეებმა. არა, ზოგადად ჩვენ ქართულ მოცეკვავემ კი არა, საერთოდ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ესე ხდება, რომ ანუ თუ გულში გრძნობ ან რიტმს და ყველაფერს, ცეკვის ხიბლს. ანუ მე მაგალითად, იმ დღეს მაგალითად, ციტიმულში ვიყავი და ვერანდაზე ვდგავარ და ვცეკვავ. ოღონდ მართლა. არ გამაგიჟო. ხო. პროსტა ვერანდაზე მუსიკა გაიგონე და დაიწყე ცეკვა. აი, და როგორი მუსიკა იცი? აი, ესეთი ხმარი. ძალიან კაი მუსიკა, ეგ ჟანრი მე ვასება. ანუ არა, როგორი დაბალტონულობა, მაგას გიხსნი და ვდგავარ და მარტო ვცეკვავ. ანუ ეს ჩემთვის ზედმეტად მონაბრევი არა. შეიძლება ახლა ვიჭდე, ანუ აქაც ვერ ვჩერდები ქანაობ. იქანავე და მუსიკა მიტეღლებს თავში რა. ანუ მართლა იმ თახვი ელაპარაკე მე რა რაღაც მიტეღლებს თავში. გაზელი ლიგა თავში მუსიკასთან, ხო? და ყველაფერი რითთან ასოცირდება. ბავშვობიდან ესე ხარ? 4 წელს ვიყავი მაგი და ზერო სტრიპტის ცოკოთი. ეს არავინ არის ის ახალ პირველად თქვი. ძვირფასო ესე იგი პოდკასტის ბაყურებლებო. მე არაფერს შუაში ვარ თვითონ თქვა ეს ინფორმაცია. 4 წელს ბავშვი სტრიპტის ცეკვა რა მაგარი სარახავა წარმოიდგინე. ფუსიკედოლს მიყვარდა ძალიან და მათი სიმღერები ვიცი ზეპირად რა. მაგარი ჯგუფი. და აი ეს კამის კიდე მაგიდის ქვეშ
ფეხზე. ხო. იმდენად პატარა ვიყავი, რომ ნუ თელ ფეხთან ვიდექი და ცეკვავდი და ტრიალებდი და ტიპტისვით აკვეტახდი. ისე ცნობილი ვიყავი სამეზობლოში. კომპეტენტს გესურვებ. რა მაგარი. ესე იგი მაქედან მოყოლებული 4 წლიდან ცეკვა? არა, 4 წლიდან არ ცეკვა. ხო. ანუ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი? მოდი ხო. ვიყავი 10 წლის, როდესაც გადავწყვიტე სტუდია თელში ცეკვა. ანუ გუშინ კონტი არის. ხო, გუშინ. თელა. თელა, დიახ. სამეჯლისო სპორტული ცეკვები დავიწყე მე ცეკვა. გავგზავნე 4 წელიწადი და მე უცებ ნახე Facebook-ზე ვიდეო. სადაც იყვნენ ჩემი ქორეოგრაფები, ახლანდელი ქორეოგრაფები, ტყუპები. ოღონდ თავარი მუღამი სად არის? სუპერ ტიპები არიან, მართლა. სუპერ ბიჭები არიან და გადაწყვეტილი მქონდა რომ მათ სამ და მივსულიყავი და უცებ ჩემი მეგობარი არსაიდან იჩდება და მეუბნება რომ იცი მე სვეგერში დავდივარ და წამო ჩემთან ერთად შემოდირა და ერთად ვიაროთ. ნუ ხო ხტე პატარა ვიყავი და ნუ ნაცნობი რადგან არის მეთქი წამო ერთად ვიაროთ. თქო და შევედი სვეგერში. სვეგერ ეს სხვა ეს სხვა სტუდია საერთოდ კი. ანუ ეს ტყუპების თემა მე მიწერილი მქონდა რომ აი მოვალ თქვენთან რა და პირველი ანუ სურვილი მქონდა რომ ტყუპებთან მეცეკვა. და ნუ უცებ ეს გადავედი გზიდან, წავედი სვეგერში 2 წელი მე 1 წელი ქუინსში ვიყავი და უკვე ბოლო წელს გადავწყვიტე რომ დაბრუნებულიყავი ტყუპებთან. რა მოგივლია? და ანუ ის როგორ ხაც ხო ის ვაი როგორ არის ეს ფრაზა? რომელი ერთი ლეკულომისაც ყველა გზარომში მიდი. რომელი გაიწერეს? არა, ყველა გზარომში მიდი. ყველა გზარომში მიდი. კი, იგივე იყო ყველა გზარომში ტყუპებთან მიდიო. კი, ზუსტად რა და ანუ ჩემთვის ცოტა რაღაც ისეთი არის რა, რომ აი პირველი მესჯი მათთან იყო და ჩემი ბოლო ფეხის მიდგმა სადღაც დამთავრდა ტყუპებთან რა. და ეხა აქტიურად ხარ მაგ სტუდიაში? კი, უკვე 1 წელი. კაი, შენ ახსენე სამეჯლისოთი დავიწყეო. აა რატო გადაზლი ამ მიმართულებამ სამეჯლისოს? აა მე როგორც ჰიპ-ჰოპში ვიყავ, ჩემი თავი ისე ვერ ვიპოვე სამეჯლისოში. დიახ. მარტო ეგ მიზეზი იყო. ანუ არა, იცი როგორი რაღაც არის? უფრო რთულია მარტივის ენაზე რო დავყოთ, ეს უფრო მარტივია თუ ეს უფრო რთულია თუ ეს უფრო საინტერესოა თუ არავითარ შემთხვევაში ხო ხდებით რომ მიყარხართ სამეჯლისოს მოძიგინეთსვალეთ მე, მაგრამ მაინტერესებს ანუ მოცეკვავის ხრიდან დაнахული რა, ანუ ჩემთვის ის ძალიან რთული ცეკვებია. კატასტროფულად რთულია სამეჯლისო ცეკვები, იმიტომ რომ სიტყვაზე ეცეკვა ამ ვარსკვლავების დროს რაღაცა ცეკვებთან რომ მომიწია შეხება, ეს იყო ჩემთვის ჯოჯო ხეთი და ჰიპ-ჰოპისტური რო იყო ბედნიერება სიტყვაზე, იგივე კონტემპისტური ან რაღაც. ეგ იყო მიზეზი, რომ ეს რაღაც რთულია უფრო? აა არა, არა. ჩემთვის სიმართლე რომ გითხრათ, ანუ აი სამეჯლისოში როგორც არის ხო, რომ აი ტერფი უნდა გაასწორო, ანუ წესები ხო რაღაც არსებობს რა, თლებსაც ყველაფერი წესებით არის და ჰიპ-ჰოპში წესები არ არსებობს. ანუ მაქსიმალურად თავისუფალი ხარ და მან გჭირდება ფანტაზია. და ჩემთვის ეგ უფრო რთულია მე დაკითხრა. ანუ ფანტაზიაც უნდა გქონდეს, პლასტიკაც უნდა გქონდეს და მუსიკის გრძნობა ხომ უნდა გქონდეს და გქონდეს და ანუ აი ამ ყველაფრის თანხლებით მე იქნება უკვე ის, რასაც შენ ცეკვავ ხო და აი არ ვიცი, ვერ ხვდები მეც მართლა, რატო გადავედი იქ. ხო, ხოვაც ხო არის, მოდი ესე ვთქვათ. აქ ხო სოლო შეგიძლია გახვდე და შენ გემოზე იყო. კი. იქ ავტრიორ პარტნიორი ჭირდება. არა, მე სოლოსაც ცეკვავდი იქ. ანუ გაჩი, მაგრამ ეხლა იდეაში კარიერისთვის წვილი გჭირდება აუცილებლად. ხო, მაგას ვიძახი, უფრო რთული პროცესებია სიტყვაზე, რომ რაღაც მეწვილე, მე რაღაცა ტურნირებზე სიარული, რაღაცები დაამერთულება ექსპერო. ანუ მოდი შემოსავლის დონეზე გადავიყვანოთ რა. მე მახსოვს სამეჯლისოს ცეკვებში რაღაცა რომ წადე თავის დროს გათვიცნობიერება, სულ მქონდა ერთი შეკითხვა, რომ რაღაცა ტიტანურ შრომას დებენ რა, ხო ხვდები, დალეწილი აქვს ფეხები, ხელები, სუტრამოა, სუ რაღაცა კოსტუმის კერო, მოკლედ, ნუ ძალიან ბევრი შრომა იყო. და სტუდია რო არ ჩავთვალოთ როგორც ბიზნეს მოდელი რა, რომ სტუდია იდეალური ბიზნეს მოდელია, თაობები გაზარდაო და მიიღო შემოსავალი ამასთან ერთად. ანუ თვითონ არ მეგონა არასოდეს რომ სამეჯლისო არის ფინანსურად გამართული რაღაცა სფერო, სადაც შეიძლება რომ სიტყვაზე კუში იშოვო, იმიტომ რომ უფრო ხარჯიანია. კი. კატასტროფულად ხარჯიანია, ვიდრე შემოსავლიანი. და გაიმარჯვებ და ჩაგახუტებენ ფურცლის რაღაცა სიგელს და ვაზას თუ რაღაცა ჩაგახუტებენ და კრიკლივთან ერთად გამოჩდები ფოტოზე. კრიკლივი რომ მახსოვს, ეს გაიწვალისინეთ, სახელი არ მახსოვს. ხო და აი აქეთ როგორ არის რა ამ სფეროში? მგონია რომ აქ უფრო არის პონტი რომ იშოვო. იშოვო, კი, აქ უფრო არის. იმიტომ რომ იცი როგორ რაღაც არის, აქ ვინმე თუ გიკავშირდება და გიკვეთავს რაღაცას, ხო?
იქ შენ არი ხარჯები, ყველაფერი კომპანიაზე არის დამოკიდებული. თვითონ უნდა მოიტანონ შენი ტანსაცმელი, გრიმი, და თქვენი გაზმანა უფრო მარტივია ვიდრე სამეჯლისოს. კი, ეს რა გიწევთ უფრო მარტივია. სვაროსკის და რაღაცები. ხო, ან თვითონ სვაროსკის თვალში რა ესე ვაძლევდი ფულს მახსოვს, კი. მე მახსოვს ეგ რაღაცები, რა რა ღირდა და როგორი რაღაცა ფრაკი რა ფასიჯდებოდა კარგი და რომელ ქვეყანაში იკერებოდა და ასე. აქ მოჩაჩულა დერსკა ჩაიცვი. ბოტასი მოიგდე და დახურდი ერთმანეთს. კი, კი, ეგეც არის, მაგრამ ანუ გაჩნია ხე შენ თუ გიკავშირდებიან კონკრეტული კომპანიიდან და უნდათ რომ დაუშვათ სადღაც იცეკო, ისქნა, ესქნა. ანუ გაჩნია რა, შეიძლება მართლა შენ ინტერესებს მოგიწიოს დასულა. ხა აუტსაიდ თემა თუ არის და გარეთ დინამიკზე გიწევს ცეკვა მაგალითად სტადიონზე, ხო რაღაც შეჯიბრია და ისე ესე. იქ ხო მაგაში ტასაცმელში ფულს არ ვინარ გადადიხი არ გადაგიხდი შენ დადგმაში და იქ მოსვლაში და ცეკვაში გიხნიან ფულს თქვენ აფორმებთ რაღაცა დადგმებს და რაღაცებს ცეკვით კი აი ჩემ დრო მე ცეკვავდი ეგრე მაგალითად რა რომ რაღაც არჩილ სოლოღაშვილს ქონდა ქორეოგრაფიული ჯგუფი ჩვენ დროს იყო პარალელურად ვერნისაჟი იყო თეასი იყო ვერნისაჟი კიდე იყო ჰიპ-ჰოპ ცეკვავდნენ და მავიწყდა იმე მოკლედ ძალიან კარგი დაკი და კამანდა რო იყო რა აი ეგენი იყვნენ ლენასთან ლენას ქორეოგრაფიული ეს ჯგუფი იყო და ჩვენ რაღაცა სპექტაკლებს სიტყვაზე საახალწლო მერიის კონცერტებს და რაღაცებს ვაფორმებდით ან ვიღაცა წინ ღერო და ჩვენ უკან რაღაცებს ვაკეთებდით. ეგ პონტი დღეს მუშაობს? კი, ბოლო განსაკუთრებული პონტი იყო ახალი წლის კონცერტი 2020 როცა ხდებოდა. თელი. მოხდა რა მე? მე არ მოხდა. იყო წელს ახალი წელი ეგ პონტი არის. წელს არა 2020 რო ხდებოდა. ა რო ხდებოდა? 21 გახდა. ჯერ ვარ ვიცოდით რა ბედნიერება. ხო, ჯერ ვარ ვიცოდით რა ბედნიერება, იმიტომ რომ აი იდეალურად მიდიოდა სრული 2 თვე ყოველ დღე 24-ზე ვიყავი სტუდიაში. მაშინ არც პანდემია და არაფერი არ არსებობდა და უბედნიერესები ვიყავით რა. ჯერ ნაჭამი ჩინელს არ ქონდა ხო? ხო, ჯერ არ ქონდა და ნუ მოკლედ ვემზადებოდით და იდეალურად ჩაიარა მთელმა კონცერტმა, აი დავხურეთ, ყველა ნომერი ჩვენი რო იყო რა. თან ძალიან ბევრი ვიყავით და გადანაწილებული იყო რა თქმა უნდა ის სხვადასხვა ნომრები და დავამთავრე და იდეალურად აღნიშნეთ და გონიათ რომ 20-20 ეგეთია და აი სადღე გძელვებში ხო იცი რომ აი იდეალურად უნდა გაგრძელდეს ვიდეოზე უნდა უფრო რაღაც და უცებ ჩემ ფიღებ და უცებ რაღაცა დეგენერატ მაჩინა მაშაშჭამა რაღაცა საზიზღრობ ანუ ეგეც აქტუალური თემა არის დღესაც ეგ პონტი ხდება მე მგონო მაშინ მორჩა რა რაღაცა არა ხდება მაგრამ ისე სისტემატიურად არა როგორც მაშინ ხო, მაშინ კიდე სხვა ფორმა ქონდა რა. დღეს ეს ყველაფერი გადაიზარდა იმდენად სხვა ინდუსტრიაში, იმდენად მოხოდეთ და გაზარდეთ ეს ინდუსტრია, ხდები? ადრე იყო ჩემთვის რაღაცა ასოცირდებოდა მარტო იმიტომ რომ ზედაპირული ცოდნა მქონდა მაშინ, ხო ხდები? ან ჩემთვის ასოცირდებოდა ყოველთვის ეს ცეკვა ბექგრაუნდად, ანუ ვიღაც არტისტის ბექგრაუნდად, ანუ ცალკე პროდუქტად რომ მე მეყურებინა, ხო ხდები? არ ასოცირდებოდა. ყოველ შემთხვევაში ქართული პროდუქტი. და დღეს ეს არის სრულფასოვანი რაღაცა პროდუქტი, რომელსაც ვაფშე არ მჭირდება წი ვიღაცამ ღეროდეს, რაღაც აკეთებდეს, სიამოვნებით შევხედე. კი, აი ახალი წლის კონცერტზეც ესე იყო, რა ფონოგრამა გადიოდა რაღაც სიმღერის და თლიანი სცენა ჩვენი. პირსაგებენ ჯიგრები ხო? არა, მომღერალიც არ იდგა. ა, ვაფშე არ იდგა. არ იდგა, არა, ანუ უბრალოდ სიმღერა მიდიოდა, შოუს უყურებდნენ ცეკვით, კი. აჰა. ჩვენი. იცი რა მითხარი? კონკურენციის ამბავი რა. რამდენიმე ძირითადი დიდი სტუდიაა, ხო? რაში გამოიხატება თქვენი კონკურენცია? ანუ სადმე რამეს ბატლაობთ? ანუ ხო ხდება, აი რეპერები ხო იკრიბებიან ჯიგრები, პივიპი ხო არის რაღაცა და ფორს ინ კერს ინ ჰაუს ვესტ საიდ დის საიდ. ხმა მომეცი მცხელა რაღაცებს ვაკეთებენ ჯიგრები. ა მოცეკვავებსაც ხო აქვთ ეგ რაღაცა შეჯიბრები ხოლმე რა. ძალიან ერთს კი YouTube-ზე მინახავს საოცარი ვიდეოები კარ ქვეყნებში იქით რა, რომ საოცრებები ხდება. აქ არის რამე მსგავსი ბატლის მონჩი? ხოლოდ ფრისტაილერებში. ჩვენ ეგ არ ამიხსენი მე გოიმს ეხა ეგ ყველაფერი რა არის აი ფრისტაილერების თემა რა არის ანუ აი ხო ზედმეტი სახელწოდებების გარეშე მოდი პირდაპირ აგიხსნი ხო ფრისტაილერები ხო არიან ამათაც აქვს თავინთი სტუდიები და იქ უფრო სხვანაირი გზით გასწავლიან ცეკოს ჩვენ ვართ იცი როგორი ტიპები ქორეოგრაფიას რო ვაწყობთ და ისე ვასწავლით ხებს ხდები ან მეც ქორეოგრაფიაზე ვარ აწყობილი ესე რგითრა ხო და არიან კიდე ფრისტაილერები რომლებიც ადგილზე ბადებენ რაღაცა ხმებს. კი, ადგილზე კი, რაღაცებს, აი მანდიც როგორ რაღაც არის, ფანტაზია მანდ უფრო შეგიძლია, იმიტომ რომ ქორეოგრაფიის როცა დგავ, შენ დრო გაქვს. ჩარჩო გაქომასაც რეალურად ქმნი შენ თვითონ და კი, შენ დრო გაქვს თან, რომ აი შეიძლება ხვალ გავიღვიძო და ხვალ სხვა რაღაც მომივიდე, სხვა მუზა და ის სხვა რაღაც ჩავდო. ფრისტაილერებიც როგორ არიან, ძალიან დიდი დრო ჭირდებათ, რომ რაღაც ლეველს მიაღწიონ, რომ მე რე ბათლზე რო გავლენ, ის
თავიანთი გამოვლილი წასული და რაც აქვს ნასწავლი, ყველაფერი უნდა ჩადონ იმ მომენტში, ხვდები? ანუ არ უნდა ჩაგეკეტოს გონება და სტრაფ-სტრაფად უნდა იაზრონ, ხვდები? ანუ შეიძლება დადგმული არ გაქვს მანდ არაფერი და მუსიკას უნდა აყვე. სრული იმპროვიზაცია. და უბრალოდ ახლა 1-2 basic მოძრაობა თუ გააკეთე, იმით უს არავინ არ იტყვის, ხვდები? რაღაც განსაკუთრებული უნდა გააკეთო და ამაზე დიდი მუშაობა გჭირდება რა. მაგრამ პონტი არსებობს საქართველოში მაგასთან. კი, როგორ არა არის, რა თქმა უნდა. რამაგარია, სიამოვნები დავესწრებოდი. ამოთ მართლა ისადმე ეგეთი პონტი რო იყოს, დიდი სიამოვნები დავესწრებოდი. დაჟე რა მაგარია. სამორი ბალდე შენ იცი ვინ არის? მე გიყურებდი შენ როცა კურს კლუბში. არა, სამორი ჩემზე ადრე იყო ერთი წელი. ანუ მთელი სეზონები მოხდა ნახე. შენ მაშინ თელაში იყავი? ეხა ისეთი წლები 2012 წელია ჩემი ცეკვავენი. 2011 რა წლის წინ არა დამთავრებული იყო ესე იგი. ანუ როცა მე მქონდა თელაში რეპეტიციები, შემაშ თელაში არიყავი. არა, არ ყოფილა. ხო, ანუ სამორი ბალდე ვიცით ესე იგი, უნდა ოქროს ბიჭი უნიჭიერესი ტიპი, რომელიც ახლა ამერიკაში მოღვაწეობს, რეპს ქმნის. სამორი მიყვებოდა პირველად რაღაცები ესეთი, აი ამ მიმართულებით ცეკვაზე მიყვებოდა სამორი რა. რა ქვია იმ ცეკვას? როგორ აუხსნა? აი რაღაცნაირად რო უშვებიან სუეს ერთმანეთს. აი აი ესეთ რაღაცებზე რო არის. ახსნა წერტილი G, ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის ახლა როგორც გამოხატე. ანუ ცოტა გავს ცეკვას კი არ გავს. აი ერთმანეთს რო ეკაჩები, რა მიმდინა სამორი ცეკვავდა მაგას და იმიტომ აღარ მახსოვს სახეები. ანუ აი როდესაც რაღაც აი დახტომებზე და აი სუ აქცენტებზე რო არის. კი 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 ხვდები. კი, კრამპი არის ეგეთი. კრამპი. ზუსტად. კრამპი. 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 დიდი ბოდიში კრამპი. პერებო. კრამპი არის კიდე? არა. რატო მე გაიქაჩეთ ერთმანეთს მაგარი? იცი როგორ? კი, ძალიან მაგარი არის, მაგრამ მე ვერ ვხედავ ყოველ შემთხვევაში დღეს რომ სადღაც მსგავს რაღაც დავინახო. ზოგადად არსებობს. ანუ სკოლა არის, ცალკე რამე კრამპი სტუდია, ეგეთი არ არის? არა, აუ გატეხა. კაი, კიდე რა ვიცი, ჩემი ცოდნა. იმას რა ქვია? ვოგი ქვია? კი, ვოგი. ვოგის პრინციპი ერთხელ ამიხსენი, ხა ხო, აი ეს. ხო, ხო, კი, კი, კი. ნახევრად ბაუნსერ რო ხარ თუ რაღაც ჩასული რო ხარ მოხდა. კი, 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 კი. აა, საიდან გაიჩნდა ეგ პონტი? ვოგი, იმიტომ რომ ჩემთვის ასოცირდება, რომ ვოგის ყდის პრინციპი არის, ან როგორც პოზირებდნენ ვოგისთვის, მაგას მიამსგავს. მაგარი თული შეკითხვა დაგისვი ხო? იმენა ერორია მოაგდო თვალებს. ეგრევე, აი ეგრევე. ნახე რა, როგორი وينდოუსი გადაყენა ის თვალებში. და გიყურე და ფიქრობ. Google-ი გაცნა აქ. მე მგონი ვინც იცით კომენტარებში დამიწერთ. ან ჩემი აზრით ვოგი ძალიან მევასება რაც თავარი, იმიტომ ეკითხები რა, რაღაცა ძალიან რაღაცნაირ დერსკი ცეკვა არის. ხშირად მიცეკვია. იცეკვია. კი, მიცეკვია. ხო და ვოგის ისტორია მე არ მინდა სპეციალურად დავგუგლო. დამიკომენტარეთ, ვინც ბევრი მოცეკვავე უყურებს ზუსტად ვიცი, დამიკომენტარეთ, რამდენად სწორია ჩემი თეორია. ანუ მე მგონია, რომ ოდესღაც ვოგის ჟურნალზე ყდაზე რა პოზებითაც პოზირებდნენ არტისტები, მოცეკვავეები, მოდელები, იმის იმ პოზების კომბინაციით შეიქმნა ეს ცეკვა. თუ კვერცხობა მოუკუკი ამ წამს, ბოდიში მომიხდია. რადონეზეც მე ვერ ყვი, ეგ იყო. კაი, ჩემი საყვარელი მიმართულება მთელს ცეკვაში, ცეკვების ნაირსახეობაში არის კონტემპი. ო, კი, კონტემპი სასწაული. რამდენად არსებობს კონტემპის სკოლა? კონტემპის სკოლა არ არსებობს. მოკლედ როგორ რაღაც არის? რაც სტუდიები არსებობს საქართველოში. აჰა. ესე რო გითხრა რომ ის ჰილსის სტუდია კონკრეტულად ის ჰიპ-ჰოპის, ის კონტემპის და თუნდაც კრამბის ესე არ არის, ხვდები? ანუ ყველა აწובה ჰიპ-ჰოპს, ანუ სახელი ქვია ჰიპ-ჰოპის სტუდია და ისწავლება ყველანაირი სტილი. იქ კრამსაც ისწავლე, სუფთა ჰიპ-ჰოპსაც ისწავლე. ანუ ბეისიკები ისწავლება რაღაცებს და მე შე რომელსაც გინდა იდეაში განავითარე. კი, ანუ ხვდები, ყველა სტუდია გაძლევს ყველანაირი ბაზას, რომ შენ თავი იპოვო კონკრეტულ განხრაში, ხო? და მე იქიდან უკვე შენ გადაწყვეტ რომელი სტილი გინდა. მე ესე ვიყავი მაგალითად თავიდან რომ დავიწყე ცეკვა, მივხვდი რომ ჰილსი არის ჩემი. ჰილსი და ჰილსი რომელია მითხარი? მაღლებზე რა ცეკვა? მაღლებზე ცეკვა რას ნიშნავს? კუსლიანებს გულ. კუსლებზე ხო? მაგრამ წავედი ხმაზე უცებ და მე მაგალ ხმა ან მაგალ ნამ მაგალ ნამღერ ტონალობაზე რო ცეკვა, ვეთქი რა მუგამდე. არა, არა, არა. კუსლებზე. კუსლებზე ცეკვა. არ დავკურე, ე ვიცი რა სამარა, ესე იგი ცალკე მიმდინარეობა თუ იყო, არ ვიყავი დაკურებული. კუსლიანებს ახქვია? ჰილსი. ჰილსი. ჰილსებზე. ანუ ჰილს ხო კუსლი არის ზოგადად, ჰილსზე ცეკვა. მარტივად აეს ხო? კი, მარტივად, კი. აჰა, ჰილსი. კაი, იცი რა მეთქვი? დენსოლი, ანუ ჰილს და დენსოლი ჩემი. დავაი, წავიდა ჩემი შემეცნებითი გაკვეთილები. როგორ აგიხსნე ხე დენსოლი როგორია? იცი როგორია? აი, როგორც ეგრე, ჰილსის დონეზე ამიხსენე. დენსოლი უფრო, აი,
ვაი, მე როგორ აგიხსნა? რაღაც როერაც იქნებ მოიფიქრო. აი, უყურე ჰილსი ხო ამასე რო ქუსთან ასოცირდება. ვოგი მე დავასკვენი რაღაცა დეგენერატორა შეიძლება, ხო? კი, გასაგებია. აი, როგორ ვიცნო რომ უი ეს ხო ის არის, კაცო? დესოლი. დესოლი იცი როგორია? ხშირად გოგოებში გეტყვიღონ, ვაი, ხარა ვინმე რა მისი არ მომდოს შარი. გოგოებში ხშირად ხდება ერთი ადგილის ქიცინი, მაგალითად. თვერქსიზა ხი? არა, თვერქი ვაფშე სხვა არის. ხშირად ძალიან მაგარია, ბევრი თვერქი საქართველოში, მეგობრებო, ბევრი თვერქი. აი, იცი როგორი რაღაც არის? გოგოების მხრივ დენსოლი შეიძლება ძალიან ენერგიული ცეკვა იყოს, მაგალითად. ანუ არ უნდა გადადიოდეს აფრიკულში, მაგალითად. ძალიან გავიგე რა არის, მაგრამ კარგი. ხო, კიდე შეიძლება დენსოლი იყოს ცოტა, იცი როგორ, წყნარ სიმღერაზეც შეგიძლია იცეკვა, ოღონდ მოძრაობას გააჩნია როგორი არა. ნიაზაზე იცეკვებთ? აი, ნიაზაზე ვერ იცეკვებ. ქარი ქრის არა, არ გამომა. მაინც ვერ. აი, მოკლედ რო გითხრა, დენსოლი არის ძალიან ენერგიული ცეკვა რა და ძალიან ენერგიული სტილი უბრალოდ. ხო და მე ყველაზე მეტად კარგად მანდ ხარ თავს. მოიცა, კაცო, შენ ხო ჰიმაში ქუსლებში გძნობ თავს? ქუსლებში და იქაც. ერთმანეთს არ უშლის. ანუ, არა, რატო უშლის? ბოტას, მან ბოტასზე უნდა იცეკვა. კი, აბა გამიქცვა, როგორ შეიძლება? აი, დავიწევო გი. ანუ მარტო ეხლა უყურე. ნახე, ქუსლზე შეგძლია ყველანაირი სტილი იცეკო. აი, აბსოლუტურად ყველანაირი სტილი. ნუ, რა თქმა უნდა, კონტემპორარს არ მოგვიწევა. თუტვინს არ დაასხავ, ხო? ხო. ხო. და ანუ შეგძლია კრამპიც რაღაცეებიც ჩადო, დენსოლიც იცეკო. რავი, ყველაფერი შეგძლია ჩადო. ერთი რამდენი ახლა. ანუ მარტო იცი როგორ რაღაც არის? ჰილს თავისი განხრა აქვს, არა, ჰილსი უბრალოდ იმით უკვე რაც აკვა ქუსლზე. და всё. ანუ ყველაფერი ერთად არის გაერთიანებული. შენ როგორც გინდა ისე წამოიღებ რა მოკლედ. მე ვიწყებ ეხა ბოქს რომ მოურჩები, ოდეს რო დავხურავ ბოქს რა თამაშებით. მე რა უნდა დავიწყო ცეკვა. მართალია გვიანია ამ ასაკში, მაგრამ გეფიცებით მეც რაღაც აემებს, მე ვიდეოებს, მეც რაღაცებს გადავიღებ და დავდებ. დაცინვებს არ ვარ. შეაფასოთ მე თქვენ რამდენად კარგად მე შემიძლია ცეკვა. ეხა რა მითხარიცი? ბავშვი მყავს სიტყვაზე, არ მყავს, მაგრამ ბავშვი მყავს სიტყვაზე და მინდა რომ ცეკვაზე შევიყვანო. ა რა პროცესები არის, როდესაც აი პატარები მოდიან ჯერ ასაკია, ანუ ქვედა ზღვარი რა არის? ხუთიდან შეიძლება შემოვიყვანოთ. კი. ა სიტყვაზე რა უნდა ამოვიცნოთ მშობლებმა? ა მშობლების თავობას მე ეკუთვნები. მშობლებმა რა უნდა ამოიცნონ ბავშვი, რომ მიხვდნენ, რომ უი, მე მგონი ეს ბავშვი მოცეკვავე გამოვა და შევიყვანოთ რამე ცეკვაზე. რა თვისებები არის ესეთი, რასაც გამოარჩევს? ვოკალი მარტივია, კარგად ღერის, გასაგებია, ესე იგი შევიყვანოთ ვოკალზე. სულ ცეკვავდეს ბავშვი და სულ ცეკვებს უნდა უყურებდეს, ან მარტივია. ის როგორ რაღაც არის? როგორ ცეკვას მნიშვნელობა არა აქვს? ხო, თავარი კანჩალაობდეს, просто ბავშვი მოძრაობს. არა, ეხლა ეგრიც არ არის. აი მაგალითად ეხლა ყველა ბავშვი უყურებს სიმღერის კლიპს, ხო, ძალიან მარტივია. მე ვუყურებდი ფუსიკე დოლს, რო გადიოდა ადრე music box-ს, ასე ვიჯექით და ვუყურებდი ხოლმე. ხო, ჩემ დროს music box-ი იყო. ხო, და აი რო ვუყურებდი ხოლმე, ვცდილობდი რომ მათი მოძრაობები სულ გამემეორებინა რა, ძალიან მარტივია, ანუ თავისით მოძიე ეს ბავშვი შეიძლება ვაფშე არ კონდეს მაგისი ამბიცია ან ასე შემდეგ რომ ანუ რაღაცა განსაკუთრებული თუ არ ანუ სურვილის გარდა მოდი ასე ვთქვათ კლიპებს უყურებს თვითონ რაღაცებს წვალობს რამე ისეთი არ არსებობს რომ ბავშვი ამოვიკითხოთ რომ მიდრეკილება სურვილი კი არა მიდრეკილება აქვს რომ შეიძლება კარგი მოცეკვავე გამოვიდეს პლასტიკა უნდა კონდეს მაგალითად თუ აქვს ბავშვი თავიდან კარგი პლასტიკა ის ბავშვი ხო იდეაში პლასტიკა აქვს ანუ ყველა ხო ჩარჯდება შვაგაჩი 5 წლის ასაკში. როგორც ვიცი კი ის ხოთაშორის ჩემი მეგობრები მაგას ნეობლებიან რომ მე ჯდებოდი თან იმაზეს მე წერინიზე თუ რაღაცა უფრო დიდიც რო ვიყავ. ანუ მაგ დროს ხრტილები ისეთი პონტი არის რა მე მგონი გემორჩილებ. ხო ზუსტად ანუ ერთადერთი ესე იგი მე მგონი პონტი არის რომ უნდა შევატყოთ რომ უყურებს ბევრ კლიპებს. არა მაგალითად მეთქი ანუ აუცილებელია. შენი მაგალითი რო გამოვიყენე. ჩემი მაგალითი ეგეთი იყო ხო. მაგი დისკა ფეხთან სკრიპტის უნდა რასაც ახთი ტიპ-ტიპს უნდა ცეკვავდეს თუ რაღაცას. ესე იგი ბავშვი უნდა მოცეკვავეობა. ანუ ვიცი როგორ რაღაც არის, აი მუსიკას რო ჩართავ, ბავშვი თუ ხედავ რო ცეკვავს, ესე მაინც ცეკვავს, შეიძლება უბრალოდ მუსიკა მოწონს. მე რე უკვე სხეული დაყვება ამ ყველაფერში, ანუ ეს რო გითხრა ეს უიჭველი ახლა მოცეკვავე გახდება, რადგან მუსიკას ყვება არ არის რა. აი რაღაც უნდა დაუჭირო კონკრეტული რა. კაი, სტრიპი რო ახსენეთ, არის, რაღაცა გეცინა რა. როგორ გაიცინა, ნახე ბოროტა? სტრიპი რო ახსენეთ, სერიოზული მიმდინარეობაა ცეკვის, მოდი ესე ვთქვათ. ის სტრიპტიზი არა იქ რო არის ხოლმე გამის კლუბებში, ნამდვილ სტრიპტიზია საუბარი, ხელოვნების დონეზე რო დაფრინავე ხოლმე. ისწავლება აქ ჩვენთან? არა. ვერსატრუბაზე ვერ ვიქან ჩალავებ? შეიძლება იყოს ვიღაც ტიპი, ვინც ასწავლის, მაგრამ მე არ ვიცი. მაგრამ ცნობილი სტუდია როგორც ახლა. არა, არა, არა. არ არის. საქართველოში ეგეთები არ მოსულა. აა, ანუ მენტალური პრობლემაა. მენტალური პრობლემაა. ვერ აღვქვავთ ამას ცეკვის ერთ-ერთ მიმდინარეობად. და უფრო გონია რაღაცა სხვა. რაღაცა სხვა ის, სხვაგან არის. კი.
იმედია გაიხსნება ოდეს მაგ სკოლა. იცი რა მეხარ. აა ყველა პროფესიას და პროფესიაა რა. თან ერთ-ერთი საუკეთესო და საინტერესო. ყველა პროფესიას და პროფესიის წარმომადგენელს რაღაცა თავისი ზედაზღვარი აქვს რა. ოცნების დონეზე შეიძლება ვითქვას, რომ სხვაზე ახლა მე მსახიობს რაღაცეები წარმომიდგენია, მიზნები მაქვს, რაღაცეები მაქვს. კონკრეტულად შენი ჯერ მაგით დავიწყოთ. აი შენ როგორ ხედავ პიკს ბჭყალებში? აი რა შეიძლება იყოს პიკი? რა გააძრე გული გამის? გული გამისკდა ბიჭო. დაი ნახე რა ქნა. უცებ რაღაცას ბაზრავ და უცებ თავი გამოყორ კინამ და ვერაფერს ვერ მივხვდი რა ხდებოდა. სანამ ვერ მივხვდი რომ პირსინგი იყო ცვეთში გული გამისკდა ხო და ანუ პატალოგი რა არის შენი კონკრეტულად პროფესიის. როგორ წარმოგიდგენია რომ აი ბოლო საფეხური რა არის რომ თქვა რომ ყველა დამიცხოვრია, მე ყველაფერი გავაკეთე. ნუ ცეკვის სფეროში. ხო, აქ ხარ ოსკარი სიტყვაზე ჩემს სფეროში. ოსკარი თუ აიღე, მაგარი ხარ თუ რაღაცა. აი ხა მე მევიყავი გბოდიში. აა რა არის შენთვის კონკრეტულად და მე რე ზოგადად ცეკვის პატალოგი რა გონია? მოდი აა გახსენი ფანტაზია, ხო? ანუ საქართველოს ჩარჩოებს თავი გავანებოთ, ხო? ზოგადად, ანუ გავიდე. ხო, აი რო ანუ ხო, მაგრამ აი შესაძლებლობა ხონდა გქონდეს მაგის რო გახვიდე იქით ეს ფანტაზიაში მიეცე შესაძლებლობა ხდები. აი რო მოგეცეს შანსი. ფანტაზიაში. ხო, შანსი რო მოგეცეს, აი უყურე მე ოსკარს გონია რომ ვერასოდეს ვერ ავიღებ, თორე რეალობას ვეფუძნები, ანუ აა ხო, შეიძლება. არ არის თეორიულად შეიძლება მე მილიარდები შანსი მქონდეს, მაგრამ მე ვთვლი ობიექტურად რომ არ მაქვს. თუმცა მე კიდე სხვა რაღაცეები მაქვს, რაც შეიძლება რომ ჩავთვალო რომ პიკი იქნება. აი რა არის შენთვის, რა გინდა რომ გააკეთო, რომ თქვა რომ ყველაზე მაგარი კარიერა ქონდა? ელეში მინდა რომ ერთ-ერთი წარმატებული მოცეკვავე ვიყო. მინიმუმ თუ არა ქორეოგრაფი. იმიტომ რომ აი იცი როგორი რთულია. ანუ ჩახვალ, კაი, ოკეი, წადი, იცეკვე რაღაცა, მაგრამ რა. უზარმაზარი კონკურენცია. უზარმაზარი კონკურენცია, ძალიან დაგსტრესავს ეს ყველაფერი და ანუ რო იცეკვებ რა, ხვდები, ანუ არაფერი, რაღაც უნდა დატოვო, ხვდები იქ. და ჩემი დატოვე და ამიეკეთ რა. ამიეკეთ რა. ჩემთვის მათ ქორეოგრაფობა არის რაღაც ოცნებამდე რო არის რა. მოკლედ რო. რეალური ოცნებაა, როგორ ფიქრობ? კი, ანუ შესაძლებელი არის როგორ არა, მაგრამ აი არ ვიცი რა უნდა გააკეთო, ისეთი რა უნდა გააკეთო, ჯერ უყურე აქ ისეთ დონეს უნდა მიაღწიო, რომ მარტო ხალხმა აღიქვას შენი ეს საუკეთესო შემოქმედება და მე რე უნდა წახვიდე იქ, ხვდები? ანუ ეხლა მე რო აი რა კონკურსი არ არსებობს რომ მიიღო მონაწილეობა სიტყვაზე? ბაგიშვან, აი იცი როგორი ცუდი შედარება როგორი British Got Talent-ი რო არის რაღაც ეგეთი პონტი, არა? არა. ხო იღებენ მოსიკოვები ეგეთ კონკურსებში თუ ამერიკან აიდელში თუ რომელი არა მუსიკალური რომელიცაა რა სადაც ეკობიცაა? ისე შენ უბრალოდ იმას მეუბნები რომ აქ საქართველოს ფარგლებში მიიღო მონაწილეობა, რომ პოპულარობა მოიხვეჭო, სახელი მოიხვეჭო, რაღაც უფრო მარტივი გზით ხდები, ვიდრე ქუჩაში ცეკვა დაიწყო. ხო იყო ცეკვაობები, ხო იყო, ხო, ანუ მაგით უკვე საკაიფოდ ხარ რა, მანდ თუ თუნდაც მაგაზე რატო არ ფიქრობ, რატო არა? არ არის და არა, ზოგადად ეხა პანდემიის დროს ის არ არის, რა ქვია, თუ არც გაგადია შეიძლება. აქამდე არასრულწლოვანი ვიყავი. ანუ მომავალში გაქვთ ხო მაგას გეუბნები? კი, რა თქმა უნდა. რა მაგარია. მანდ ის არის რომ მოქალაქე უნდა იყო იმ ქვეყნის, სადმე თუ აიხა მე რო ჩავფრინდი ამერიკაში სიტყვას და მონაწილეობა მივიღო, მივიღებ? აა არ ვიცი. სულ გონია ხოლმე რომ ნიჭიერი ტიპები აი მომღერლებზე რო გავაკეთოთ რა აქცენტი. იმდენი მაგარი არა და იმდენი მაგარი მომღერალი ყო, სულ მიკურს რა აი ამერიკან აიდელს და რაღაც British Got Talent-ს რო უყურებ, აქ რატო არ ხართ? ანუ სულ მინდა ხოლმე რომ რატო არ ჩადიხარ და მე გონია რომ ალბათ ისა მოქალაქე უნდა იყოს. რაღაც არის ძალიან უნდათ ალბათ რომ ჯერ აქ კარგად იყვნენ და აი აქ საკაიფოდ გაიცნონ ხალხმა, რომ იქ რო წავა, იქ საქართველოს ხალხი დაუდგეს გვერდში. იმიტომ რომ ხე შენ რო ქართველი ხარ და ჩადიხარ უკრაინაში მაგალითად იმღერე და წამოხვედი. ბევრი ჩავიდნენ, ბევრი ბევრიც მოღვაწეობს. ბევრიც მოღვაწეობს, მაგრამ უკრაინა სხვა მასშტაბია. უკრაინა მაინც სხვა მასშტაბია. ამერიკა პირდაპირ ამერიკა. ხო, ანუ ყველაზე დიდი მასშტაბი სადაც არის და ყველა საოცნება პონტი რაცა ჰოლივუდის პარალელურად ხო ხდები, ანუ ეგ არის რა, თორე უკრაინა ცუდი მასშტაბია. ხო, არ არის ეგეთი მარტივი. ხო, არ რთული აპრიორია. რთულია თან. ანუ წახვიდე მონაწილეობა მიიღო, არ არის ეგრე რა. იქ შეიძლება ვაფშე სხვა წესები ქონდეთ იმათ და როგორც აქ არის საქართველოსი ეგრე არის. თვინსი ხო იყვნენ სადღაც? ა ვიჭები ხო სადღაც იყვნენ და ა fair play dance camp-ზე? არა, ეგ world camp-ი არის. რა რაო? Fair play dance. ყველა გავიგე ცალ-ცალკე, რა არის მომიყევი ანუ. ეს არის camp-ი პოლონეთში, სადაც ჩადიხარ ორი კვირის განმავლობაში და გასწავლიან ცეკვებს, მოკლედ რო გითხრა. ოღონდ იცი როგორი ტიპები, აი სადაც ოცნებობ რო წახვიდე, LA-დან ჩამოყავთ ტიპები პოლონეთში და მიდის ვაფშე
მთელი მსოფლიოს მასშტაბით. მოხვედრათულია. არა, უმარტივესია. ანუ კემპი არის, ცეკვის კემპი არის რა. ანუ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ადამიანები ჩადიან იქ და იღებენ კლასებს და იხდი კონკრეტულ თანხას. აა, ნუ მაგამდე მივიდა, ანუ ფასიანია. კი, რა თქმა უნდა, ფასიანია, ხო, კემპი ყველგან ფასიანია. ხო, ანუ რაღაცა იაფიც არეღირება ეჭვი მაქვს. არა, ძალიან ძვირიც არღერს, იმიტომ რომ ორი კვირის განმავლობაში დღეში მინიმუმ 7 კლასი შეგიძლია რომ აიღო. რო გითხრა? დღეში 7 კლასი ან 7 გაკვეთილი. გაჩნია, ხო, გაჩნია შენი ორგანიზმი როგორ გაუძლებს ამ ყველაფერს რა. ანუ იქით როგორ არის, შენ რო ერთ კლასზე ხარ, ანუ ერთ გაკვეთილზე ხარ, ერთ კლასზე როცა ხარ, პარალელურად შეიძლება ორი კიდე ტარდებოდეს და ანუ იცი როგორ ხარ, შენი სამივე საყვარელი ქორეოგრაფია და როგორ ხვდები სათშაკვიდა რა. აი ეგ არის ხო და იგან კონკრეტული ისინი ფასებიც აქვს. კი, ბიჭები მანდიყვნენ და ძალიან მეორე იყო მანწასული ჩვენიდან და მეც ძალიან მინდა რომ წავიდე. პროგრამაში პატარა ვიყავი 16 წელს ვიყავი და ანუ აცი ხო ზრუნვოვანი ხარ შეიძლება აცი კი მინდობილობა აღარ დაჭერდა მინდობილობა აღარ გინდა ხო იცი რა მითხარ წეგან ახსენე რომ წასვლა საქართველოს ხარდაჭერის ფონდზე გავაკეთოთ აქცენტი ანუ ჩვენი ბეთკრული საქართველო რომელიც თუ არც გჯერა ძალიან მიყვარს და სუ სხვა კონტექსტით ვამბობ ამ სიტყვას აი ამ ბეთკრულ საქართველოში მასშტაბი რომ მოვაკლო წეგანდელი კითხვა რომ გავამეორო აქ რა გონია პოლო პონტი რა აი რა შეგიძლია გააკეთო რომ თქვა რომ всё აქ ამოვწურე, საქართველოს დავხურე ეს ტური, ეხა უნდა გადავიდე სხვა ტურში. რა არის ეგ მაქსიმუმი? უკვე წარმატებული ტიპი ხარ, ხო? ცეკვით. ანუ მოდი ესე. არა, ხვდები რა. 18 წლის ხარ, ეხლა იწყებ ჯერ ზოგადად ცხოვრებას, კარიერას და უკვე ითვლება რომ ერთ-ერთი საუკეთესო მოცეკვავე ხარ, უზარმაზარი არმია ყავს შენი ფოლოვერების, ანუ კარგი სტარტი კი არ არის, საოცარი სტარტია. საით ეხლა? ანუ 100000 მაგრამ 300000 გამომწერი ეგ არის ფინალი. არა, კაი. ხო, მაგას გეუბნები, ანუ რა არის თქო? მაგით ვერ იცხოვრებ. არა, იცხოვრებ. არა, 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 იცხოვრებ, მაგრამ იცი რა არის? იმ ისეთ თკობობას ვერ მიიღებ და ისეთ სიამოვნებას, როგორცაც მაგალითად მე ცეკვაში პოულობ. მარტივად რო გითხრა. ხო, თამასას გააჩნია, ვისა დავწევთ, ხვდები თამასას და რა მოთხოვნილება გვაქვს, რა გვინდა ზოგადად. კი, კი, მისმის. ანუ აი მაინც მინდა რომ კონკრეტიკაში გადავიდე რა. აი, ახლა მე მაგალითად ჩემთავს ბოლოს სათხედავ. იცი როგორ რაღაცა ჯერ ახლა ვიწყებ კეთახმები. კი, 18 წელი რა მაგარია საკია, ხო, ხო, მე 18 წლის ახლა რო იყო იმი რა კარგი. სამეკნე. ხო, ნახე როგორი რაღაც არის. ახლა დავიწყე ჯერ ტყუბებთან დავიწყე უკვე წელიწად ნახევარია რა და ბევრი მაგ ჯერ კიდე სასწავლე იმ ხელ კონკურენცია იმდენად მაგარი მოცეკვავები არიან ჩვენთან სტუდიაში სტუდიაში არის კონკურენცია იმ ჯერ ხომ ანუ ამ შემთხვევაში მარტო სტუდიას გულისხმობ რა იმდენად მაგარია რომ აი რო ვუყურებ ხოლმე თალები ესე მაგ რო ხვდები რა მაგრები ხართ და აი ყველას გამწდილობ რომ რაღაც ვისწავლო რომ უფრო მაგარი მოცეკვავე ვიყო რა ჩემთვის მაგალითად ყველაზე ბოლო წერტილი ალბათ ის იქნება, ანუ არა იმიტომ რომ სახელი მოვიხოჭო, ჩემი თავისთვის იქნება ბოლო წერტილი ის რომ მე რაც ვისწავლე, ვასწავლო სხვებს. ანუ ვიყო ქორეოგრაფი. ქორეოგრაფობა არ არის მარტივი. კაც და მე ქორეოგრაფი ვარ, არ არის ეგრე. ძალიან ბევრი რაღაც უნდა შეგეძლოს. ბავშვებთან კომუნიკაციაზე უნდა გიჟდებოდეს, სწავლება უნდა გიყვარდეს და იმდენად მაგარი ტიპი უნდა იყო, რომ ყველა ბავშვი შენთან მოდიოდეს რა. მოკლედ რო გითხრა და უყვარდა, იმიტომ რომ რაღაც რო ისე გააკეთო რომ ბავშვს არ მოეწონო, შეიძლება შენზე გულია უცრუდეს და ყველაფერი. მე ყველაფერი საუკეთესო რაც ვნახე, მთელი ჩემი ცეკვის განმავლობაში იყვნენ ტყუპები რა. იმდენად კომფორტულები არიან, რომ აი მოკლედო გითხრა, ჩემი ინსპირაცია არის ორივე ერთ-ერთი, რომ მე ვიყო საუკეთესო მოცეკვავე არანც თუ არამედ ქორეოგრაფი. რა მაგარია რა ესეთ სიტყვოთი რო ლაპარაკობს. ხო, ოღონდ მე არ ვარ ფეიქი რა, ძალიან გულწრფელი ადამიანი ვარ და მაგის გამო ძალიან ბევრჯერ დაუბულინგებელ ვარ, მინდა გითხრა. გავამახვილო გულწრფელობაზე საუბარი. როგორც გინდა. დარწმუნებული ხარ? კაი, რამდენად მე თანხმა იმაში თეორიაში. მე მაქვს ესეთი ცუდი თეორია და ცუდი წარმოდგენა, რომელიც აბსოლუტურად შეიძლება არავინ არ გაიზიაროს და ჩემი იყოს. მე თვლი რომ რადგან გულწრფელად ჯერ არასაც ამბობ რა, იმიტომ აღვნიშნე, მაგაზე არის ფიქრო რომ ეხა აქცენტს ვაკეთებ. ანუ დაჯერებაც არ გინდა, ფაქტის წინაშე დაგები მიხდები რა, რომ ეგრეა. რა მე გულწრფელად ჯერა ეხა იმ ემოციის რაც ეხა გამოხატე. სხვა კუთხით გეკითხები რა. მე მგონია რომ დღევანდელი ინდუსტრია გამოხატვის დაწቀბული ნებისმიერი სოციალური ქსელის მოკლედ ფოლოვერებთან ბჭყალებში კომუნიკაციის იმდენად ყალბია. კი, გეთანხმები.
და არ მინდა ამით რომ შეურაცხყოფათ მიიღოს ვინმე. ანუ ეს არის ფორმა ხერხი ურთიერთობის, რომელიც გაყიდვადია და ამიტომ აბსოლუტურად მესმის, რადგან მონეტიზაციას ეხება ეს ყველაფერი, რომ შენ ამას მოიხმარ, ამ ხერხით მუშაო. მაგრამ მე მგონია, რომ ძირითადად 90% საქართველოს ინფლუენსერების არიან როგორი ყალბები, იცი? ანუ აი მიმართებაში რა, მარტივი სტორიტელინგი რო გითხრა, დილით რაღაცა სტორებს ხო უყურებ. კი. და ინფლუენსერებს მე არ თვლი ჩემ თავს ინფლუენსერად, ჩემი 25000 კაცი თუ რაღაცა ვაფშე არ თვლი. მე სხვა დონის კომუნიკაცია მაქვს რა, რაღაცა რეკლამა რა თქმა უნდა მეც მაქვს, მაგრამ აი აქტიურად ვინც დიდები ხარ, სტოტიშიანები ვინც ხარ რა, ანუ რო გადავავალებ ხოლმე თვალს, იცი რა მხდება თვალში? შეიძლება მე მაქვს პროსტა პროფესიიდან გამომდინარე გალესილი თვალი და რაღაც სხვა რაღაცებს ვაკვირდები. იმდენად ყალბია ეს რაღაცნაირი ფორმა ურთიერთობის თუ რაღაცნაირად ჩემოსა. ანუ კი. იცი რა მაკვირვებს, რომ ნუ თუ ვერ ხდება მეორე მხარეს, ეკრანის მეორე მხარეს ჯდომი ადამიანი, რომ ესეთი არ არის. ანუ ეს ადამიანი ეხლა კამერას რო გათიშავს, შეიძლება დაждდეს ღიპი მოიფხანოს და ამხმი დაიწყოს ბაზარი. ბორში მინდა დედა. არა, მე არ ვარ ეგეთი. არა, არა, მე მაგას არ ვიძახე, ხო ხდები? ხდები, კი. ფორმა რამდენად მეთანხ მარტო ხო არ ვარდქო რა, ანუ რამდენად მე მეჩვენება თუ ყველაფერი გაყალბდა. მე ხო ვიცნობ ინფლუენსერებს, თითქმის ყველა ინფლუენსერს ვიცნობ და ვიცი ეკრანის გარე თუ როგორები არიან. ყველა ეგეთი არ არის. ყველა არ არის ეგეთი ტიპი, რომ აქ უცებ ეს იყოს და უკან უცებ ეს იყოს რა, ანუ არა. არა, ეს და ეს გაგება, ანუ ცუდი და კარგი ის არ მინდა რა. არა, მივხვდი, მაგრამ ზოგი არის ეგეთი, რომ ფეიქია. ანუ ფეიქობა შეიძლება ისიც იყოს, რომ არ იყო კარგი ადამიანი და ხალხსაც ჩვენებდა, რომ მე იდეალური ვარ და ზამანგარეთ. უფრო ფეიქობა. მაგით იწება ფეიქობა. მაგით იწება, რა თქმა უნდა. მე ხა კომუნიკაციის ფეიქობაზე მაქვს ლაპარაკი. კომუნიკაციის ფეიქობა, იცი როგორ არის? მანერა, რომელიც შენი არ არის. რამდენი იყენებს იცი ერთმანეთს? იმის გამო, რომ აი მოდი ჩვენ ვიმეგობროთ. ოღონდ ამას შენ მართლა გაჯერებს, რომ უნდა გემეგობროს. უბრალოდ იმისთვის, რომ ხალხმა დაინახოს, რომ ვაუ, ესენი ერთად არიან და ესენი მეგობრობენ და უკვე ერთმანეთს ფოლოვერების გაცვლა ხდება, ხდები? ხო, ეგ სექტების პრინციპი აბსოლუტურად გასაგებია, ხო? ერთი მეორის თვითონ ინფლუენსერების ერთმანეთს მაგრა დაფეიქებენ რა, რო გითხრა, მარტო ხალხს კი არა, ერთმანეთსაც. აა. ხო, მე დაუფეიქები ვარ, უბრალოდ მე არ ვარ ეგ ტიპი, რომ ვიღაცა დაუყვე რა, აი გავუღიმებ და всё. რამდენი სიღრმე ქონია ესე გიამ ყველა? ხო. ხო, ანუ გულწრფელობა მარტივი მისაღწევი არაა, მაგრამ ყველაზე რთული რა მგონია, იცი? საკმარისია შენ აქცენტი გააკეთო, რომ გულწრფელი ხარ. მე მგონია, რომ ყველაზე ყალბი მაგ მომენტში ხარ კომუნიკაციის დროს, რა, როდესაც შენ პედალირებ იმაზე, რომ მე ხლა რასაც ვაკეთებ, არის გულწრფელი. მგონია, რომ ეგეც იარაღია, რომელსაც იყენებ უბრალოდ, რომ შენი თავი წამოწიო სხვებთან შედარებით. ანუ ყველაზე კარგი ფორმა არის ჩემთვის მაგალითად თქვა რა გეგმა გაქვს რა, ანუ აი მარტივ ჩვენი პოდკასტი რო ავიღოთ რა, მაქვს გათვლა, გეგმა და იდეა. იდეა არის ის, რომ მე მოვიზიდო სხვა სეგმენტის მაყურებელი, სხვა ასაკის მაყურებელი და გავერკვიო თემებში, რომელიც მაინტერესებს. შესაბამისად, შენ იმიტომ ხარ ხა ჩემი სტუმარი, რომ ჩემი პირველი პონტი იყო რა კრიტერიუმებით შევაფასე რა. ბევრი ფოლოვერები, საინტერესო ტიპშა ჩანს და თემა, რომელშიც თვითონ ერკვევა ჩემზე ასჯერ კარგად, მეც მინდა რომ გავიგო და რაღაცეები ვისწავლო. ანუ ეს სამი კრიტერიუმი არის ჩემთვის ეხა ყველაზე მამოძრავებელი. ყველაზე მარტივი ხდები შესაბამისად, რამდენად ყალბი ვიქნები ხა მე რო ვთქვა, რომ დილით გავიღვიძე ხო ხდები და ოცნება მქონდა ნებისმიერ ჩემ სტუმართან შენ არ გეხება, ნებისმიერ ჩემ სტუმართან რო ოღონდ და ესე დაუმჯდარიყავი და გვესაუბრეთ, ყვილი იქნება, იმიტომ რომ ყველაფერი არის გათვლითი. საკმარისია ეს თქვა, ეხა ჩემივე ფორმულას უბრუნდები, ალბათ არ გჯერათ რომ ეს გულწრფელი იყო. მაგრამ ანის რო დაუჯეროთ, კი, ეგრე არის რა, მე შემიმჩნევია ეგ რაღაცა შიდა ურთიერთო, მე პროსტა ტიპებს ვარ ვიცნობ, არ მიყვარს. ეს ინფლუენსერი და მობულინგებს მაგის თავი, მაგრამ არ დაგაბულინგებს, უყურეს ხო თამაშის წესებია, რომელიც მიღებულია. ეს არ ადგება და არ მეტყვის, მაგრამ თავის ტვინში გაიაზრებს, რომ აუ ეს ეხლა შეიძლება ჩემზე ძიძახდეს და მე აქ კონკრეტულად ტიპს არ ვახსენებ, ხვდები? და იფიქრებს ძალიან ბევრი, მაგრამ მეც როგორი ტიპი ვარ, ანუ აი ეხლა მე დავდგე და შევფუთო ყველა სიტყვა და ვილაპარაკო, არ ვერ ეგ ტიპი რა, რაც რეალურად არის. იმ ვამბობ და კი ბულინგდები მაგის გამო, მაგრამ მე ხო ჩემი სიმართლე მაქვს რა. ბულინგი როგორი გორმეზიზღება? მეც მეზიზღება ვერ ვიტან და ვითომ არ გვაქვს რაღაცა სინონიმი რა, ჯანდაბა ბულინგი რა. რა უნდა დაჩაგვრა? დაჩაგვრა? აი რა. ბულინგი პროსტა ესეთი კრებითი სიტყვა არის, ბევრ ფორმას მოიცავს დაჩაგვრა. კი, ბევრ, ანუ ხო, მაგრამ მე ბევრი ფორმით დაჩაგრულ ვარ და მაგას ვიძახე. მიუმეტეს, ხო? ნუ მაშინ ნუ დაჩაგვრა ხო, მაინც დაჩაგვრა. კი, ნუ ოკეი. აი, უყურე ასაკიდან გამომდინარე. გეთახმები ყველაფერში, ჯერჯერობით საერთოდ ერთ ტალღაზე ვართ. ეხა გულწრფელი იყავი ამაში. აბა.
შენ ხელა რო ვიყავი? აა დაახლოებით ჩემთვისაც მაშინ დაიწყო ყველაფერი. პროფესიას გულისხმობ, ანუ შეიძლება ცოტა დიდი 19 წლის. აა ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ქონდა, რასაც დღეს ვნანობ და ასაკიდან გამომდინარე ფაქტორები იყო, ვერ გავექცევი რა. რას ფიქრობდა ჩემზე ხალხი? მიხვდი, ანუ აზრს იმ ადამიანებისას იმდენად დიდ ყურადღებას ვაქცევი, ვინც საერთოდ არ ვიცი ვინ არის. რო ბევრ რაღაცაში მოკლედ ვინანე. შენთვის რამდენად გუწფელად მითხარი, ასაკიდან გამომდინარე აბსოლუტურად გასაგებია, რამდენად მნიშვნელოვანია და რამდენად მოქმედებს მასის აზრი. ბოდი, ყველაზე კაი რაღაცას გეტყვი რა. ესე დავჯდები და ვიტყვი, რომ იცი, მაგრამ არ მაინტერესებს ის რა სიტყვის, მაგრამ რო დავნელდება და ესე რო ვიწვევი საწელში. ყველა კომენტარზე ვფიქრობ, ვინ რა თქვა, როგორ თქვა და რანაირად. გამოდის რომ აღელვებს, ოღონ გულის სიღრმეში ისე რომ არ გამოხატავ. ჯიგარი ხა. ხო, და ეგ ზუსტად იცოდე, მე მგონია რომ ასაკის პონ. არა, არა, ასაკია ეგეთი რა. დამიჯერე ასაკია. ისე რომ რაღაცები მინახავს, რომ აი ზედმეტად დავუბულინგები ვარ, დავუჩაკრი ვარ, მაგრამ ის ძალიან დიდი რაღაც, მართლა დამიკიდებია და არ მიფიქრია და აი პატარა რაღაცაზე მინერვიულია. ანუ ხდება ხოლმე ესე და მე ვფიქრობ, რომ ეს ასაკი კი არ ხასიათიდან გამომდინარე. ეგეც დავისთავოთ. აი მაგის გარეშე რა თქმა უნდა არიან ვიღაცა ბჭყალებში ბოდიშ და პოხუისტები, რომელსაც პროსტა ბრონიჟილეტი აცვია, მაგრამ შურს ეგეთი ტიპების, რა ეს ბრონიჟილეტი მე გამოვიმუშავე და არიან პროსტა ტიპები, რომელსაც ვერაფრით რა. ანუ შანსი ნულია. ანუ ჩატში მწერ ვიღაც ფეიქით, ისეთ სულ რაღაცას ჯერ გავბრაზდი. აი ძალიან გავბრაზდი, იმიტომ რომ მე ზოგადად ფეიქებს არ ვცემ ხოლმე პასუხს, მაგრამ უკვე როცა ჩემ ოჯახის წერებზე გადადიხარ, მაგ შეგორ უბერა აექტება მეერთება რა. უკვე სხვა რაღაცა. და ანუ ეგრევე პასუხი გავეცი, ორმაგი დავაფარე, ოღონდ იცი როგორ დაფარება, ვიცი? მე ძალიან, აი, ძალიან ლაკონურად, მშვიდად, ზედმეტი გინების გარეშე და უწმაწური სიტყვების გარეშე ძალიან ისე დავაფარე და დამბლოკა, იმიტომ რომ შეშინდა. ანუ გასთან რომ შეგიშინდება, თან და გავფრთხილე ისიც, რომ კიდე რაღაცა ზედმეტს ნახავ. ანუ ჩადვალე რომ თელი ინსტაგრამი დაფეთქდი. ანუ ხო, დროზე ის როგორ ტიპია, რა ხა მე თორზე დავდო რა, ნახე ეს რას წერ და რა. იმას ხო ითვალისწინებ, რომ ეგეთი ძირითადად რა, ეგეთი აგრესია. აა ფეიქს ეძახი შენ, მე ვეძახი ჯეგირთ ასაკი მგონია ხოლმე, რომ პატარა, ანუ სულ მგონია რომ მაგას დიდი, ანუ ზრდასრული ადამიანი ეგეთ ფორმას მაგავიანთი აკაუნტებიდან რომ წერენ. კი. კი, გაუკეთებიათ. იმდენად ამაზრზენი ადამიანები არსებობენ. მე არ ჯეროდა მაგის, არ ჯეროდა მართლა. იმიტომ რომ იყო დრო, როცა ვარდისფერი სათვალებით ცხოვრობდი და ძალიან ასწორებდა რა. ყოველბაში უნდა ცხოვრდეს ვარდისფერი სათვალებით. რო შეირგო ყველაფერი, მაგრამ სანამ გაიბზარება აუცილებელია. გავიდა დრო და მე ძალიან ადრეოდ მომიწია ვარდისფერი სათვალის მოხსნა, მაგრამ ძალიან დამჭირდა რა. მაშინაც როგორ რაღაც არის ყველა დაბრკოლებას რო აი ცხვირით დაეტაკები და ნახავ და გამოცდი და აი ცხვირს წაიმწურებ, მე იმენა ისწავლე ცხოვრებას რა. ანუ შენც იმას ემხრობ, მე ვემხრობი ფრაზას, რომ სხვის შეცნობებზე ვერ ისწავლე. ვერ ისწავლე შანსი არ აი შვიდჯერ უთქვამ დედაჩემს ამამაჩემს, რომ არ ქნა და ქალს და მაგარი მოგონილი ფრაზა. რვაჯერ მიქნია და სანამ ცხვირი არ წავიდე ხე იქამდე. კი, კი, სანამ შენით რაღაცას არ გაიგებ, რომ წარეა, ხელი გეწვის ცეცხლთან რომ მიგაქ, შანსი არა მოყოლილს დაუჭირო. პროსტა ეგიცი როგორი თემა არის? ახლო ადამიანი რო კაროქს გირჩევს, ეგ მოვალეობის თემა. იმან შეიძლება იცის, რომ შენ არ გააკეთებ მაგას, დარწმუნებული ხა. მეც რო ვურჩიე ჩემ დაქალს, რომ დავუშვათ, ესე არ გააკეთო, დავუშვათ, ყველაზე მარტივს გეტყვი. იმას არ მიწერო, იმიტომ რომ ის ცუდი ტიპია და ვუხსნი რატომაც არის ცუდი ტიპი, მაგრამ იცი როგორ რაღაცა, მეც ყოფილვარ ეგეთ სიტუაციაში, რომ ჩემ თავში რაღაც კოშკებს ვაგებ, რომ შეიძლება კარგი მხარე უპოვო ამ ადამიანს და სხვა მხრიდან მიუდგე. ანუ მე ჩემი მოვალეობა მაქვს, იმიტომ არ იმის დაქალი, რომ კარგი ვურჩიო და აი გირჩიე, რომ არ გააკეთო ეს, თორემ ინანებ. ის ხო უეჭველი გააკეთებს, მაგრამ რო წაიტეხავს ცხვირს, მე გაახსენდება ჩემი სიტყვები, რომ უი, თურმე მართალი ყოფილხარ, მაგრამ სანამ არ გააკეთებს, იქამდე ვერ მიხვდება, იმიტომ რომ მეც ეგეთი ვარ. არ გონია რომ მაინც საკუთარი პრიზმით დავჭრით ყოველთვის? ანუ აი ნებისმიერი რჩევა და ეგეც უყურე გავლილი მაქვს რა. თუ არ მეკითხებია რჩევას, არასოდეს რჩევას არ ვაძლევ არავის რა. ზოგადი ზოგადი რაღაცა ხო ხვდები, რომ ამ კლდესთან უმიხვავი ზია გადავარდები და მან რაღაცა ეგეთ რჩევებზე, ანუ ურთიერთობებზე, რაღაცა ისეთ ასპექტებზე ცხოვრების რჩევას არ ვაძლევ, იმიტომ რომ მე პირადად გონია, რომ ეს ტრაკის თამაშია, როცა არ გეკითხებიან და შენი პრიზ, შენი გადმოსახედიდან, შენი სოფთხედელობიდან აძლევ შენეულ რჩევას. მაგრამ ეხლა უყურე ძმაკაციან ვიღაცა ოჯახის წევრი შენთან რომ მოდის და გეუბნება, რომ ესეთი რაღაც ხდება,
ლოგიკურია, იმიტომ გეუბნება რომ გუჩიო, შენ არ გიკითხოს. ეგ უკვე, ხო, ეგ უკვე ითხოვე. მაგრამ აი ზოგადად ლაპარაკი როცა მიდის და არავინ არ გეკითხება, იქ არც უნდა შეძურე ესე გიკითხრა. კი ბატონო. და მოდი ესე დასკვნა გავაკეთოთ, რა მაინც ხო გონია რომ საინტერესო მიმართულებით წავიდა ლაპარაკი. მე მგონია რომ ნებისმიერი ჩვენი იმედგაცრუება, ნებისმიერი აი მარტო ჩვენი პრობლემა. ანუ მე თუ ვიღაცაში დაწყებული დედა ჩემი დამთავრებული ჩემი ძაღლით იმედი გამიცრუდა, ეს არის მხოლოდ ჩემი პრობლემა, რომ მე რაღაცა მოდელი შევქმენი იმ არსების ადამიანის თუ ვიღაცის ქცევის და ხასიათების, რომელიც იმას არ უთქვამს. შეიძლება უთქვამს, მაგრამ ანუ არ მოეთხოვება, ანუ მე ჩემი მე ვხედავდი ამ ადამიანს. შეფარულად მითხრა და მე ვერ მივხვდი მაგალითად. ხო, უყურე ვიღაცაზე წენა ზოგადად რა, ესეთი იმედი გამიცრუდა, ესეთი არ აღმოჩნდა, არის რომ ჩემთვის რომ შენ შეაფასე არასწორად, ანუ პრობლემა მე როგორ მაფასებ არის შენი. აუ, იცი რამდენი გამახსენდა ახლა. აი, ყველა წითელწით მიდგას და ესე ვიყურებ. მეც ბევრი მქონია ძაან. როგორი მეგონა და როგორი აღმოჩნდა. აი, ამიტომ ხო ვისწავლე ზოგადად დასკვნების და რაღაცა სახელების დარქმევა მეზიზღება. მეზიზღება მეც და აკამდე მარტივად ვარქმევდი, ხო და ბევრჯერ ცხვირი ტიპები რომლებიც მაგარ ნეგატივს იწვევდნენ თავის დროს, რა, აი, ბევრად ახალგაზრდა რო ვიყავი, ნეგატივს რო იწვევდნენ. იმდეჯერ შემცხვა საკუთარი სიტყვის და ქმედების როცა გავიცანი. ანუ რაღაცა აი ყდით რო შევაფასე ტიპი რაღაცა საქმეთი ან რაღაც და რო გავიცანი ისე შემცხვა. ანუ ისე გამიწდა იმდენად ვაფშე სხვა ტიპი ამ პირიქით ისე მევასებოდა და ხმარვა მოიღოთ ლაივ ურთიერთობაში იმდენად აცდენილები ვიყავით რომ მივხვდი რომ მოდი რა ჟორი შენი პრობლემა არის და ნუ შეაფასებ. Просто თანაცხოვრება თუ არის მეგობრობის ნებისმიერი ფორმის ადგილზე გაარკვია რა, რაში ღირსნდობა, რაში არ ღირსნდობა, ასე შემდეგ. საი წავიღეთ, ბიჭო. აი, ისე ბოროტულად ვიღიმოდი ახლა რომ გისვენდი. აი, ფაიმე. აი, როგორ ხო ცოტა, ანუ არ მაქვს ბევრი ნაცხოვრები, მაგრამ ბევრი მინახავს რა რო გითხრა, იმიტომ რომ მომიწია სიტუაციიდან გამო. ჯერ სადვარ, ხო, და წარმოიდგინე ჯერ ამდენი ვნახე. ჯერ სადახარ. და ანუ იმდენი ლამაზი მინახავს, ეს გოგოც გოსაც და ბიჭსაც ეხება. იმდენი ლამაზი მინახავს და იცი როგორ თემა იყო, ხმა მოიღო და всё, пока, ანუ არა, უბრალოდ დრო რო გავიდა და მივხვდი ეს შინაგანად თურმე ვინ იყო და როგორ ვინანე და ჩემს წარმოდგენებში რომ ვაფშე სხვა ტიპი იყო, რომ აი ისეთი იყო, ისეთი იყო, ისეთი იყო და უცებ რო ეს არის ესკი ვაიმე აი სტატეგეთ იმედგაცრუებაზე მოგცა ძალიან ცუდია. შენ ჯერ არო ადამიანები იცრუებიან. აი მაგაზე ვფიქრობდი ზუსტად გუში ბანაობის დროს. და მაგარი პროცესია ბანაობის დროს. ანუ ხო მე რა თქო ბანაობ ფიქრობ კიდე სულ რაღაცებზე ვფიქრობ რა და არ მინდა რომ ეს ბანაობის პროცესი ფიქრობ ჩაი. საერთოდ კაი ოთახია ეგ საფიქრალად მან ბევრი რაღაცების დროს შეიძლება კარგად ფიქრი. კაი ბაზანა კაი ტიპია. ხო და დაქცე მაგ ყველაფერზე პასუხს. იცი რატო გეკითხები? ყველაფერი ხარ რასაც გეკითხები, იმდენად შეიძლება არ გვეტყობა იდეაში იმედია, მაგრამ იმ ხელა სხვაობა აღმოჩნდა ასაკში, რომ რეალურად სხვადასხვა თავობა აქვს. მიხვდი და მაინტერესებს რამდენად რაღაცეებში განსხვავდება ეს სიღრმე რა, ასაკობრივი ხვდები? კი, კი, კი. შეიძლება ადამიანი შეიცვალოს არა სიღრმისეულად, არამედ სხვისთვის. ეხლა აი რაღაცაში რომ ახმა შეგეცვალოს იმ ადამიანზე? თუნდაც არა, უყურე, მე გადავწყვიტე რომ შევიცვალო რაღაცას ვაკეთებ ცუდად და მინდა რომ ეს ყველაფერი კარგი მხრივ შევატრიალო, ხო? აი ვანახებ რომ ხალხს რო ინახე, მე ეს ჩემ თავში შევცვალე და მე ამას ჩემ თავში ვიბეჭდავ, რომ აი მე უნდა შევიცვალო და არა ჩემ გონებას და ჩემ გულს უნდა რომ შეიცვალოს, ხვდები? მაგრამ მოვა მომენტი, როცა იმ შენ შეცვლს, როგორც იყო, ისე დააბრუნებ, ისე რომ შენ თუ ვერც კი მიხვდები. მიხვდე ახლა გითხარი? და დაახლოებით ახლა მე გეტყვი მე როგორ გავიგე. ანუ ჩემთვის ადამიანები არასოდეს არ იცვლებიან. ადამიანები ხდებიან შიშრები და ჭკვიანები. კი, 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 ეგ გითხარი მე ზუსტად. ხო, ანუ აღო დაგიხსენე სიტუაცია. ეგ იგივე რაღაცას ვლაპარაკობთ. ანუ ადამიანი არ იცვლება რა. ადამიანი რომელიც პოტენციურად რაღაცის გამკეთებელი არის, პოტენციურად ამის გამკეთებელი რჩება. უბრალოდ ჭკუას სწავლობს, რომ ამის გაკეთება შეიძლება მოყვეს ეს არ ღირს. არ ღირს? ან ეს ღირს. ღირს, კი. დანარჩენი ადამიანის ცვლილება მე არ მჯერა. ეს არნიშნავს რომ რაღაცა ბოლო ინსტანცია და ჩემი აზრი. მე კონკრეტულად არ მჯერა, არ მინახავს შეცვლილი ადამიანები, დაჭკვიანებული ძალიან ბევრი. დაშინებული ძალიან, ანუ მიზეზ შექმნილი რომ რაღაცა ქმედება ჩაიდინოს ან არ ჩაიდინოს, რამდენიც გინდა.
ხოი მე იცი როგორი მინახავს ეხლა უცოდ შენს წახი რომ აი ადამიანი მინახავს გავიცანი გავიდა წლები მეთქე ეს დაჭკვიანდება გავიდა წლები და მეგონა რომ შეიცვლებოდა ოღონდ ეს შეცვლა მოხდა მისი სიჭკვიანის გამო ანუ ბევრად წკვიანი გახდა მაგრამ ის ყველაფერი რაც ქონდა არ შეცვლა უბრალოდ ამას მაღლავს ხვდები შინაგანად მაღლავს ხო თოკავს აკავებს კი თოკავს და იმიტომ რომ წკვიანია მაგრამ შეიძლება არც იყო წკვიანი მაგას უკვე ცხოვრება გაჩვენებს კონტენტი რა მაგას ჩვენ ვერ გადავწყვეტ. რა ფუძისეული საუბრები. მე მეგონა TikTok-ზე მინდოდა ლაპარაკი. მე მიყვარს ესეთი საუბრები და არ მეძლევა არსად საშუალება რომ ესე ვისაუბრო. აა ბოდი ღია გვა კარე კაცო რა საგენე შემოიარე. საინტერესო რაღაცები თქვი და ასწორებს რომ ამ ასაკში უკვე გავახურე ამ ასაკით მენა ბებერი გავიჩიტე რა ჭაღარა ტიპი გავიჩიტე მაგრამ ნუ მაინც მისწორდება გულწრფელად ვიზახი რომ მისწორდება თან ეს ის ფორმატია რომელიც მთელი ცხოვრება მინდოდა რომ გამეკეთებინა და არა იმიტომ რომ ა ვიღაცეებისთვის ზედმეტად თავზე ხელი გადამესო ამ პირით ხო ხდები მაქსიმალურად ვცდილობ რომ ამ ფორმატში ზედმეტად პირდაპირი ვიყო შესაბამისად ეხლა გამისწორდა რაც მოვისმინე მაგრამ მოდი თემას შევეხოთ რომ მე ჩენ არ გაგისწორდა რო გითხარი და ჩემთვის ვიცი რომ აყურებელს აინტერესებს რა ინფლუენსერობა და TikTok-ობა და ამბავი და რაღაცები ყოველას ვეკითხები ამ ფორმულას რა რა ფორმულაა იმისთვის ბიზნეს მოდელზე გულისხმობ ხდები შენთვისაც ხო ეს ბიზნეს მოდელი არის გამხდარი რა სიტყვაზე აქ იყო რაღაც ლიზა მიყვებოდა თავის ყენია თავის ამბებს რაღაცა ქარქაშაძე მიყვებოდა შენც როგორც აი ამ ერთ-ერთი ბიზნეს მოდელის წარმატებული ტიპი რა მატარებელი და განხორციელების ფორმა ვისაც გამოსდის და მიდის და მუშაობს რამე ფორმულა არის სიტყვაზე რომ ტიპმა იფიქროს რომ აი თქვენნაირად მოხოდოს ნებისმიერი სოციალური ქსელი რომ გახდეს ბიზნეს მოდელი ანუ რა ქენი იმისთვის რომ ესეთი წარმატებული ბიზნეს მოდელი იყოს აი პასუხი. არავინ არაფერს არ შეიძლება დაიგიდეთ. იმენა დაიგიდეთ და როგორც იქნება იქნება. რატო? რანაირად? ანუ ისო ვიყო პროსტო თუ ვხადაობდე მართლა. აი ისეთ სიმართლეს გეუბნები რომ რა. არაფერი არ ჭირდება. ისეთი რომ ღმერთმა გადმოგიგდოს რომ შენ გახდა ინფლუენსერი. საერთოდ არა. მაგრამ ზოგი არის რომ შრომობს იმისთვის რომ გახდეს ინფლუენსერი და ძალიან ბევრ რაღაცას დებს. მე პირადად არაფერი არ გამიკეთებია მართლა. აი ვიყავი ტიპი, უცებ წამოვიდა ხალხი, ისე ვარ ტიპი და მოდის ხალხი, მორჩა. მე არაფერი განსაკუთრებული არ გამიკეთებია, მაგრამ ამ ფოლოვერებთან ერთად რაღაც პასუხისგებლობებიც გააქვს, თუნდაც რეკლამები, თუნდაც რაღაც ზედმეტი არ უნდა დადო. არასდროს არავინ არ იცის ჩემპიონატში რა ხდება რა. არასოდეს, იმიტომ რომ მე არ მინდა რომ იცოდნენ რა. ანუ რა საჭიროა მე ვისთან დავდივარ და მოვდივარ და მივდივარ იცოდნენ. რა აბსოლუტურად ერთად. ხო, მაგრამ ახლა იცი როგორ რაღაცებს ყოფილა, სადღაც რომ გავსულვარ. ხო. თქვენ მიშენ იმას საერთოდ იყავი, ერთად ხართ? Всё, ანუ ელემენტარული ნებისმიერ წამს, ვინმე ბიჭირო დაინახოს ვიღაცა, აუ თქვენ უკვე ერთად ხართ? აი ესეთი რაღაცები მე არ შემიძლია. მართლა და აქედან გამომდინარე, არაფერს არ ვაჩენ არასდროს. ანუ არავინ არ იცის, შეიძლება რა ვიღაც რაღაცას მიხვდეს, მაგრამ არავინ არ იციან. ანუ შენი კონტენტი არის ისეთი, lifestyle-ი მოდი ასე. lifestyle-ია, მაგრამ მე რასაც მინდა იმას ვანახი ხალხს რა. მოკლედ რო გითხრა, აი ხალხმა რომ მითხრას რომ, ი შენ შეყვარებული გამოგვიჩინე. ი გვანახი სახში რა, საკეთებთ. და დიდი ბოდიში, მაგრამ არა, იმიტომ რომ ძალიან პირადია და მას ვერ განახებ. ყველაზე სწორი მიდგომაა. ხო რა, და ეხლა ჩემ კატას რო გადავუღო, ეხლა ეს ხალხი ეხლა კატა მოსულა. კატა მოსულა რა. კატა თუ დაბროზია, მოდი ესე გეტყვი. კატა თუ დაბროზია და კი ის გეუნება, კი, მეც ეგრევა. ჩემი ზაღლისგან სვეჩი დაბრო, მაგრამ ჩემ კატას ძალიან უყვარს ფოტოების გადაღება და ამიტომ კატების ტიპი ხარ, კატები გევასება, მაგრამ ზაღლები ზაღლებიც მიყვარს, ზაღლებიც ძალიან მიყვარს, მაგრამ სახლი არ მიწყობს ხელს რა. კატას არ ჭირდება ხო ისეთი არაფერი განსაკუთრებული მომენტი. სადღაც თაროზე გდიან მთელი დღე ხო ჯიგარი? სუსტად. ეგოისტი არ არის? კი, ეგოისტი არის, მაგრამ თუ ეშინია, თუ ეშინია, არის ეგოისტი. სითბო, რომელსაც მე ჩემი ზაღლისგან აი კარზე კაკუნს რო გაიგებს და რო კივის იფსავს, ყოველ დღე 10 წუთი რო გავიდე სახლიდან დაუბრუნდე იგივე რიტუალს. კატას ხო არა აქვს ხო? როგორ არის ჩემი კატა ეგეთია? იცი როგორია? არა, კატა იმიტომ გეფერება, რომ თვითონ მოეფერო, ანუ ეს ხელის ქვეშ რო იცის ხო მომეფერე ტიპი. ეგოისტები არიან. კი, არიან ეგოისტები, მართლა არიან ეგოისტები, მაგრამ ჩემი კატაც ეგეთია, მაგალითად, სახლში რომ მოვდივარ, შოტლანდიური შინშილი, ყურად დაყრე. რატო? არც ერთი არ ვიცი ხა მე. რატო? და საყვარელი კატა მოკლედ. მარსიანელი და რაღაცა დევზონა რო ეთქო, ეთქო, აა, კაია ხო. მარტო სიამის. უსაყვარლესი კატაა ჩემი. ხო და გითხრა ეხლა.
სახლში რომ მოვდივარ, ყოველთვის არ არსებობს, რომ არ გამოიქცეს და ესე არ დამხვდეს. ოთახიდან ანუ როგორი კატა, ძალიან ცნობის მოყარეა და აი ახლა რო ჩვენ დავხოთ აქ ვიყოთ ხო? ის მარტო ოთახში ვერ იჯდება იმის გამო, რომ აინტერესებს რას ვაკეთებთ ჩვენ აქ. ანუ ძალიან ის ცნობის მოყარეა, ისეთი რომ აი შეიძლება იწვეს, просто იწვეს, ოღონდ შენც იქ უნდა იყო რა. მარტო ვერ ვერსა პატრონად შენ არის ქვავს თუ ის აის მომდია. მე და დედა ჩემს ხო? мама ჩემი ხელს ვერ კიდებს ჯერ კიდე წესიერად. აი კატა სეკონდი, აი კაი ძახს აქ რომ ერთს აირჩევს, ყველა უყარს ოჯახს და ერთი არის აი რომელსაც სიტყვაზე დააბანინებს თავს წყნარად ხო ხდები დააჭრევინებს ჭხილებს რა. აი მე და დედა ჩემი ორივე მართალთან აპარატ ვარ ძან, მაგრამ აი მე თუ ერთი კვირა სახლში არ მოვედი, ჩემი ლოგინიდან ფეხს არ ადგავს. იქ წევს და იქ მელოდება, როდის მივალ და კიკნავის სუ. ხო, ძალიან საყვარელიც როგორ რაღაც არის, კატების ბუნება არის ძალიან ეგოიზმი, მაგრამ შენ როგორ გაზრდი რა მაგას ძალიან. ძალიან არყოლი არის, ოდეს? კი, მყავდა, მაგრამ 2 თვე მეტი არა. რა უყავი? მოკვდა. მე რატო ვკითხე? მეზობელმა მომიკლა. მაგრამ ასკვი. მე ეგრე მითხრეს და იმედი მაქვს დღემდე ეგრე არის. მეზობელმა მომიკლა, როგორც მახსოვს, ხო? მეზობელს არ კითხე, რატო თქო? ეხლა მე მაშინ 12 წელს ვიყავი თუ 10 წელს. ეხლა ხო გაიზარდე აბაროტი ჩარჩო. რა სიმსივნე ძაღლი მომიკლაჭ. მე ანუ ეგრე მახსოვს. თან ჩემები მიმეალავდნენ ფიქსე რაღაც დაემართაო. ტაქსა, პიტბულსა, ტაქსას ნაჯვარი თუ არ ვწდები? არ ვიცი. მიქსი წარმოიდგინე? გეტყვი, არა. პიტბულის და ტაქსას ნაჯვარი, ანუ ფარში მომიწევს ზებრა, ეგეთი პონტია. პიტბული, აუ ტაქსა არ ვიცი, გრძელი კი იყო. კი, ხო, და გრძელი იყო რა, მაგრამ პიტბულსაც მაგრად ყავდა. პიტბული ხო რომელია? კი, ეგეთი რო არის, ხო. ანუ, კარჩი, პიტბული და რაღაცის ნაჯვარი იყო, რასაც და არ ვიცი, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი და არ მახსოვს, ეხა ხალხმა შარი არ მომდოს. ხო და არ ვიცი, მაგრამ როგორც ზუსტად, მაგრამ პიტბული რო იყო ზუსტად ვიცი. აუ, მეზობელში არასწორ, ასე. პატარა იყო. ეხა ჩემი თუ მაგინეს, რომ ეგ რატო თქვიო? მე შენ დაღი. მოკლედ, მე ესე მახსოვს მართლან და გულში მაქვს ძალიან ჩარჩენილი, რომ ჩვენ ანდრესადაც ცხოვრობდით კორპუსში, ადრე ხო ის როგორი გარაჟები იყო, ცალკე კორპუსი და ცალკე გარაჟები რო იყო რა. ესე გარაჟები არის ჩამოლაგებული და ავტოფარახები მოკლედ რო თქვა და იმ ავტოფარახში ეტევდა ორი მანქანა, ერთი ჩემი ოჯახის და ერთი ჩემი მეზობლის რა, ჩვენ ყავდა გაყოფილი ეს და შიგნით იყო მაგათი და გარეთ იყო ჩვენი და მოკლედ ამ ძაღლს ადრე ძალიან გვიჯერდა ოჯახს მოკლედ რო გითხრა და სახშიც ვერ ვაჩერებდით რა, ისე არ იყო სიტუაცია, მარტო მე დედჩემ და მამჩემი არ ცხოვრდით მაშინ და ანუ სხვებს ვერ შევაწუხებდით მოკლედ რო გითხრა და ყავდა გარეში ყოთ ღამე რა, ანუ დღისიც კი ჩვენთან იყო, მაგრამ ღამე დასაძინებლად იქ მიყავდა ხტები და ანუ იმდენად პატარა იყო, არ შეეძლო არაფრის დაჩხაპნა, არაფერი ვძლივს ყეფ და იმდენად პატარა იყო, წარმოედგინე და იქ კონკრეტ იმის მანქანას რო არ შეხებოდა, აქეთ აშენიკით ვაბავდით, მაგრამ საკაიფო აშენიკი იყო, ხო გიცხრა რომ ყემით იხრჩობოდა, არა. ჩვეულებრივად იქ რო მიყვოდა საჭმელი ყველაფერი გქონდა და ეძინა ჩვეულებრივად. და მე როგორც ვიცი, ამ ჩემმა მეზობელმა თქვა რომ მანქანას მიფხაჭნისო და ნახერხები აჭამა. ესე მახსოვს, მაგრამ მე რო ეგ ძაღლი ბოლოს мама ჩემმა ბანახა, მითხრა რომ ფეხი აქვსო ცუდათო შეხოვლი იყო რა ფეხზე და რაღაც ჭირსო და მე ვიცი კაროჩე რომ მეზობელმა მომიკლა, მაგრამ თან ისიც მახსოვს რომ მგონი ფეხის გამო მოკვდა, მაგრამ ეს მეზობლის ისტორია საიდან მოვიტანდი თუ რეალურად ეგრე არისო ხვდები? მახსოვს რომ გაგონილი მქონდა ეგრე. ან ალბათ დედა ჩემი ვიღაცას უყვებოდა. ანუ პირიქით შეიძლებოდა მეზობელს მოეკლა და ოჯახს ეთქვა რომ იცი რა თვითონ მოკვდა, უფრო და უფრო ლოგიკურია კი, იმიტომ რომ პატარა ვიყავი ხო და მე ეგრე მახსოვს მოკლედ და მაგრამ არ მევასებოდა ეგ მეზობელი. აბსოლუტურად ეს ეგრე ვიქნებოდი გადაო. კაი, კარგად იყავ, ჩემო ოთხ ფეხა მეგობრებო, თქვენი ყავით კარგად, ჩემი კარგი, თქვენი ყავით კარგი, ძაღლებს ამე არ დაუშავოთ ვინმე, ჩემ თვალწინ თორე გაგლიჯავ ჩვენ. გაბაზარიანი ისე აი მე, აი მოუკლავ ისე რომ თვალს არ დავახავ. მამა ჩემს ძალიან უყვარს ძაღლები და ემა ხომ მოვიყვანე, ემა ქვიჩემ კატას. ემა ხომ მოვიყვანე, ძლის ხო ხელ ჯერ ისე როგორ არის, უკვე აი ადრვერცებს კიდებდა ხელს და უკვე აი ეს შეუძლია რა. და ეხლა ძაღლი უნდა ძაან რა, აი ძაღლი უნდა მოვიყვანო, მაგრად ევასება ძაღლი, იმიტომ რომ აი დაუძახებ მობა, გადაუგდებ მოგიტას, ანუ გაერთობი, რაღაცას ეტყვი გაიგებს და კატა არის შეუგნებელი. კატას თავისი ცხოვრება. შანსი არ აქვს რაღაც გაგებინო. კატა არის თავისი ცხოვრებით და ასე შემდეგ. მე ერთადერთი რაც მინდა კატები და ძაღლების თემა მოიტანა, კიდე რო გაამკაცროთ უფრო არ შეიძლება მთავრობას გადაეცით რომ ეს დაჟჯა ხო არის რომ თუ რაღაცა მოხდა რა ძალადობა ცხოველებზე, ადრე არიყო არაფერი, ეხა კიდე დაჟჯადი გახდა. მაქსიმალურად გაამკაცრეთ, ანუ აი
იცი როგორ აი 1000 ჯერ დაფიქრდეს ადამიანი სანამ ფეხსა უქნევს, განა რამე სხვასა უქნევს. კიდე კარგად დაფიქრდეს, რომ რა დააშავებს ბიჭო, თქვენ ხო არ გაგიზდით ცხოველებს ხელი გაუშვით. ხო, მართლა, ანუ. გაჩვენა. აი, გავედით ნეონელა ბოლოში ტრადიციულად რუბრიკა არა, კვერცხი. Ну, ტრადიციული ნაწილი ფინალური, სადაც რჩევებს ვაძლევთ რას უყურონ? ანიმე, თამაში, ფილმი, სერიალი, რაც გაგისწორდება, სამ-სამი, რას უყურეს დაბეჭდილება რა მოახდინა სიტყვაზე, თუ ახალი არ გაქვს რამე ნანახი, აი ესეთი რა გაქვს ტოპ 3-ები, რომ უფ ეს მიყვარს. სულ უყურებ რაღაცებს, სულ. კითხულობ კიდეც და უყურებ კიდეც ყველაფერს. გინდა წიგნი, ნებისმიერი რაღაც შეიძლება ურჩიო რა. მოკლედ, მოდი ფილმებიდან დავიწყოთ. დავაი. ძალიან მიყვარს ფილმები, ოღონდ მიყვარს ძალიან სიღრმისეული და რთულად გასაგები ფილმები. არ მიყვარს ბეისიკ ფილმები რო არის, აი. ხო. ი დანა გაუყარე, მე ვარ უკრალი, მორჩა, ანუ ეგეთები არ მეოსება, ძალიან მიყვარს საშინელებათა, მაგრამ საშინელებათაშიც უნდა იდოს ისტორია, რაღაც განსაკუთრებული წარმომავლობა და უნდა მოდიოდეს რა მოკლედ რა. აი, ყველაზე მარტივი, იცი როგორი ფილმები მიყვარს? Meet Joy Black, გეცდინება Brad Pitt-ი. მაკადრა. ხო, აი ანუ პირველი აქვს თქვა, გაიცანე ჯობლეთი. არა, არა, არა. ან მოდი, ჩამოვთვლინო, რომ ყველაფერს ვერ გავიხსენებ. მე უნდა ამოვანა თუ აქ ნელ-ნელა ხტები გრაფიკულად. ორი დღის წინ მქონდა მაგაზე განხილვა და ბევრი ფილმი გავიხსენე თურმე რა მქონდა ნანახი. ეგ თუნდაც მონანიება, როგორც ქართული მონანიება არა. იმ გოგოს რა ქვია? კირა ნაიცლი რომ თამაშობს. გაქვს ნახე? კირა ნაიცლი რომ თამაშობს მონანიება. ამას რო აბრალებს მისი პატარა ოჯახის წევრი. კერაცის ფერტვალება ბავშვი რო რაღაც გაუკეთა ბიჭს უბრალოდ ამის პარტნიორს და ნუ მე რო მოინანინებს ეს ქალი რეალურად რა მოხდა? მოიმე ხადაობ ხადაობ ხო? ვიცი ამოვანა თუ თან პირველი არის მონანიება, ეგრე ქვია ზუსტად ისე მონანიება ქვია? კი, კირა ნაიტლის მონაწილეობით მონანიება ამონათ და მეგობრებო მეც ნახავთ თქვენ ნახეთ. აუ მაგრამ ეს ფილმია ვაი მე გამოვიდა. არა, უეჭველი ნახავ. ანუ რაც ქვია ფილმს ის ხდება მთელ ფილმში მონანიება. ოკეი, პირველი ამონათ და პირველი ეგ კიდე ინტერსტელარი ყველა მიცის მაგაზე გარჩეულია. კიდე აი მოიცა შეშლთა კუნძულით ყველა მიცის რა თქმა უნდა. იცი რა, ნარჩევი არ არის, მოდი მაინც ურჩიოთ რა. ერთ-ერთი საუკეთესო კორსეზია თუ არ ვწდები, კორსეზეს დიკაპრიოს და კიდე რა ქვია იმ ჯიგარს, ჰალკს რო თამაშობს, სუმა ვიწყდება. ხო, აუ არ ვიცი, სახელმე. მოკლედ, შეშლთა კუნძული ერთ-ერთი ალბათ გენიალური ნამუშევარი. რატო არ მიცეს ოსკარი? კაცმა არ იცის მაგვილში, მაგრამ მაინც ხო იყო რა მნიშვნელობა? შეშლთა კუნძული, ვისაც არ გაქვთ ნანახი, დეტექტივი, დრამა, ძალიან კარგი ფილმი იმისათვის რომ საღამო გაატარო, მაგრამ ძიმე პირდაპირ ეუბნებით, ხო, ეს არ არის ბატიბუტი ფილმი რა, რომელთან გაერთობი და დაგავიწყდება. ეს არის ფილმი, რომელიც სულ მოგზდებს, სულ გახსოვს და ძალიან ბევრი საფიქრალი არის. შეშლთა კონსული. დავა. Inception. Inception ქონდა? ბახლა. დანელია, ხო, Inception. ვთქვათ, Inception-ი, ანუ სადაც მე გეტყვი რომელი არისო და ამონა. დიკაპრიო იცი, ყველა იცის დიკაპრიო და სადაც ეგ თამაშობს, ყველაფერი იცის რა მოგლოდ რო გითხრა. აუ ვაიმე, ვაიმე დორიან, აუ არა მოიცა გეტყვი. არა, არა. ბრედ პიტი თამაშობს თავარულში. ბენჯამინ ბატონი? ბენჯამინ ბატონი. დორიანით რომ მიუყურე. ბენჯამინ ბატონის. აუ, ბაფრე. უმაგრესი ფილმია. საოცარი ფილმი, ამოვანათოთ. არა მოგინათებია ბენჯამინ ბატონი. სხვათა შორის არ მქონდა ნანახი მე ორი დღის წინ, იცი რომელი ფილმი თუ სამი დღის წინ? Ocean. Ocean-ი არ ქონდა ნანახი? რომელი? 11. გაქცევა. Ocean კიდე გაქცევა. Ocean-ი არ, Ocean-ი და გაქცევა. Ocean-ი ხო. სრულიად გენიალური. ხო, ეგ არ ქონდა ნანახი და ესე ვიყურებდი. მოდი, მოდი მაგ ფილმზე ერთი წამი გავჩერდეთ. მიხარია რა თქვა, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან მე ვიტყოდი. ეს არის ალბათ ერთ-ერთი მამაჩემის საყვარელი ფილმია, დავიწყოთ მაქედან და მეც შემაყარა თავის დროს. რამდენიმე ეს ქონდა რა პერიოდი ამ ფილმის გააზრების. პირველი პატარა ასაკში ნახე, მე მორგან ფრიმანი თამაშობს, არის პატიმარზე, რომელიც არაფრის გამო ჩაჟდება ციხეში, რას მოიმოქმედებს იმ ციხიდან რომ გავიდეს და მე როგორ ვითარდება. მოკლედ, ერთ-ერთი საუკეთესო ფილმი რომ მკითხოთ, 20 ფილმი რომ მქონდეს ამას არჩევად, აბსოლუტურად გეთანხმები, დავასახელებდი გაქცევა შეიძლება. და ადამიანურობაზეა მთელი ის მარტო. კი და მანდარე პოსტ იცი რაზე არის, როდესაც მთელი აქცენტი გაკეთებულია ხალხო ფილმში ის რომ როდესაც დიდ დროს ატარებენ ციხეში, ანუ 20 წელი, 30 წელი ადამიანები, რომლებიც იქ იზრდებიან, იქ ბერდებიან, რამდენად რთულია შეეგუო ცხოვრებას, როდესაც იმ ტემპს და იმ რითმს და იმ ცხოვრებას ხარ მოჩეული, გარეთ სხვა დედამიწა რო ხვდება,
როგორ ასკდებიან ამ პრობლემას ადამიანები. ფილმი არის ერთ-ერთი ხაზი არის ეს. ძალიან საინტერესო სცენებია. ძალიან რეჟისორი არ ვიცი ვინა. არც ვერთი. სპილბერგის ხო არ არის? შეიძლება სპილბერგია, შეიძლება ვიტყუებ. მოკლედ, ნახეთ შოუშენკი. და ის მომენტი მანდ გახსოვს. სხვა რა და ვასპოილეროთ, გეტყვი ესე იქ როზე. ნაკაწლები, ესე გუნდა მეთქვა, ვიცოდი, კი. მეგარი ერთ-ერთი ყველაზე მძიმე მომენტი. მაგრამ ჭირდა ფრიდმენი რომ მივიდა და რო დაწერა. აუ, მეთქი საღოლს, მაო, ეგეთი და. კი, არ და ვასპოილერო, ხა. პირველ ყოფილიში გაქვს დანახე? პირველ ყოფილიში, რატომ ეცო? უმაგრესი ფილმია, ბიჭს რო ეგ სასამართლოზე არის მან და მკვლელობაში როსტებენ ბრალს. თავარი რაღაც. ძველია? კი, ძველია. თავარი რაღაც რო გითხრა, ეგრევე დასპოილერებს. სახიობები ვინ არის? არ ვიცი. არა, ეგეთი ვარსკვლავი სახიობები არიან? თუ ჩვენ არ ვიცით პროსტა. ან კაც რა ქვია, ვაი მე ვერ ვიმახსოვრებს სახელებს, რა გავაკეთო. ფრი ვუმენში რო არის? თავარი როლში კაცი. ისა რა ქვია? ლამაზი კაცი რა ქვია? ჰაჩიკოშიც რო არის რა, ჰაჩიკოსი. ედვარდ ნორტონი არის მთავარ როლში, ვისაც აპატიმრებენ რეალურად. და რიჩარდ გირი არის ადვოკატი. რიჩარდ გირი, ხო. ადვოკატია. არ მაქვს ნანახი, ფილმს რა ქვია ერთხელაც თქვი? პირველ ყოფილიში, Primal Fear. ამონათ და მეგობრებო, მეც ვნახავ აუცილებლად თქვენს ნახეს. 1996 წლის ფილმი. ყველაზე კარგი ეპოქა ფილმების. როდესაც საუკეთესო ფილმი. დიდია, მაგრამ აი როგორ ხარ ისე? ასატანი. ბოლო 10 წუთი, აი ეს ესი ხარა ხوار ხატა. უბრალოდ მაგარში შეხარ. აუცილებლად ვნახავ. შეიძლება ნანახიც მაგ და პოსტა ვერ ვიხსენებ, მაგრამ აუცილებლად ამონათ და ვნახავ. აი, ეხა გადავიდეთ, მე მოგიმზადეთ რაღაცეები, რაც მინდა რომ ისეთი ფილმებია, რომელმაც თავის დროს ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. მე იმ დღეს ვეძებდი ფილმებს ლაიში ვიყავი სპეციალურად ინსტაგრამზე გასული და ვეძებდი ფილმებს და რაც კი მითხრეს ყველაფერი ვიცოდი მართლა. Ну მართე ხოლმე, მაგაში რარა და მაგაში შემიძლია დაგეხმარო. მოკლედ, ერთ-ერთი ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფილმი, რომელიც რეალურ ამბავზეა დაფუძნებული და როდესაც ის ნახე ძალიან შეცვალა ზოგადად ჩემი აღქმა ცხოვრების და სოფთხედველობა. ფილმს ქვია Into the Wild. არის ესეთი ფილმი, არის სტუდენტ ბიჭზე, რომელიც არის ძალიან კარგი ოჯახიდან, ძალიან კარგი წარმომავლობა აქვს, ფინანსურად არ უჭირს და გადაწყვეტს, რომ უნივერსიტეტს რო დაამთავრებს, ფულს დაწვავს და მიდის სამოგზაუროდ. ეძებს ფორმულას ბედნიერების, ანუ ამ მოგზაურობის დროს ხდება საოცარი რაღაცეები და ფინალი და მესიჯი, რასაც ეს ფილმი მოიცავს, არის სრულიად გენიალური და სრულიად მარტივი. რასში პოულობს ეს ადამიანი ბედნიერებას, ტრაგიკული ისტორიაა, როდესაც ფილმს ნახავთ, შეგიძლიათ მერე დაგუგლოთ და ნამდვილ ფოტოებსაც ნახავთ. არ ვიტყვი რისი, ამ პერსონაჟის, ამ ადამიანის. ეს არის ფილმი, რომელმაც კიდევ ერთხელ უძახი რაღაც დროს სხვაგან მიატრიალა ჩემი ცხოვრება. პირველი ეს, მეორე ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ფილმი, ყველაზე კეთილი, ყველაზე რა ვიცი, ესეთი ჯერი მაგვაერი, ვისაც არ გაქვს ნანახი, ტომ კრუზის და ჰუბაგუძი ნუმცროსის, როდესაც ის არის სპორტსმენების აგენტი რო არის, რომელიც სამსახურს კარგავს და ერთადერთი ამერიკული ფეხბურთის ის ჩება სპორტსმენი სააგენტოდ. თამაშობს რენე ზელვეგერი, ტომ კრუზი და ჰუბაგუძი ნუმცროსი. მე ცნობავ, გიშტები ტომ კრუზი. არის ნუ გენიალური ფილმია რა. აუცილებლად ნახე ჯერი მაგვაერი. კარგად გაატარებთ დროს, ანუ აი სახალისოდ ბევრს რო ესეთი გატირებს, გაცინებს და ასე შემდეგ. აუცილებლად ნახეთ და მესამე, არც ისე ძველი ფილმი, შექსპირის მეფელირი, ვისაც აკითხული გაქვთ ძალიან კარგი, ვისაც არ გაქვთ აკითხული, გირჩევთ რომ წაიკითხოთ. ბევრი ინტერპრეტაცია არსებობს, მაგრამ ეხლა ხან წავაწყდი, მეწავაწყდი, თორე ალბათ 1-3-4 წლის ფილმია. ენტონი ჰოპკინსი თამაშობს მეფელირს. ეგრეც ქვია, King Lear ამონათ და თუ გიყვართ შექსპირი და გიყვართ ეს გენიალური ამბავი King Lear-ის, ეს არ მაქვს. გირჩევთ რომ ნახოთ. ნანახი არ მაქვს, აღოთ მას. სანამ ჰოპკინსი ღმერთმა დიდხანს აცოცხლოს, აი ამ ჯადოქრობებს ჩადის, ძალიან გაგისწორდებათ. აი ეს სამი ფილმი იყო ჩემგან რჩევა. სერიალები გაქვს? სერიალები მაქვს, აღონ გეტყვირეები მაქვს. ვაი მე როქვი Black Mirror. ნარჩევია, გიჟდებით ყველა ეგ პონტი არის. კიდე სუიტს შეიძლება არ იცოდეთ, ადვოკატებზე არის. უი უი, მეცო Netflix-ია? კი, კი. თუ არა, არ არის Netflix-ი, არა, კორპორაციული ადვოკატები არის, თუ კორპორატიული. როგორ ქვია? სუიტს. სუიტს. სუიტს ესე იწერება. ამონათ და მეგობრებო. ოღონდ ძალიან დიდი სერია, 9 სეზონი აქვს, მაგრამ იმე რამხელა აჩ. და რამდენი 7 სერია თითო სეზონში? თითოში
არ მახსოვს. ძალიან დიდი. მაგრამ ნახვა დღირს, ანუ 9 სეზონი არ არის პატარა, ესე იგი ღირს. ნახვა დღი მე ვუყურე ხო და ნუ. Всё, sweet, кай, სიტყვაზე ერთი. აღარ იცი როგორი არის ადვოკატებზე არის და აი საქმეებზე, მათ პირად ცხოვრებებზე და ანუ ასე შემდეგ იცი ვითამაშობს. კეთდაგიტოთ. დავიწყოთ. კაი არტისტია, მიყვარს ეგ არტისტი. ხო. ვაი მე ინგლისის ის რო არის მაგის ცოლი, დედო არა ცოლი როა, რა ქვია კაცმა გოგოს. ვიზე იძახი. სახელი დავაიწყდა, ბიჭო დამა. მინიშნება მაიცო მეც ინგლისის ის რო არის. და ისა. ისა. ინგლისელი არტისტია? კასტ. დაიცა. გეტყვი. და ეგ გოგო რო გათხოვდა რო გაყვა. პრინც ჩარლს რო გაყვა. რეიჩელ ზეინი. ხო, всё. ხო, დავეცი. რეიჩელ ზეინი მან თამაშობს, ეგ არის მთავარ როლში. დიახ და მე რაღაც სეზონის მერე ქრება, იმიტომ რომ გათხოვდა. ვიცით რატომაც ქრება, ანუ. ხო, ლოგიკურია, რატომაც ქრება, ხო, მაგრამ კარგი გაქრობა აქვს. ოკეი, ესეც ამოანათეთ და ესეც ნახეთ. ეხლა, ეხლა ვუყურებ იმას, რა ქვია. ხევლის წიგნი ქვია თუ არ ვცდები. ვისი? ხევლის წიგნი. არცი? არა. ოო! მითხარ, რაზე არ, ვინ არის, რა არის, აზე არ. მოკლედ, აი, გეტყვი და გამოშტერდები. ხევლის წიგნი ეგრე მოუძებნოთ? ვაიმე, ჩავწერ გეტყვი. Can you tell me English? ხევლის წიგნი? ხეის რა არის? ხევლის წიგნი. ხო, ეგრე ქვია. ინგლისურად დავიც როგორ არის? ქართულად? ხო, Handmaid's Tale. Handmaid's Tale. Handmaid's Tale. Tale. აა, ხევლის წიგნი. ხო. მოკლედ, ესეთი რაღაც არის. ხელნაკეთი ისტორიები, ანუ handmade. Handmade. არა, handmade თვითონ ამ ტიპს ქვია. აა, ხევლები არიან ეს ქალები, ვინებიც არიან. წითელი ფორმები როაც ვეთ არ გაქვს ნახე არაფერი საერთოდ. ო, არა. წითელი გრძელი კაბებია ჩვენს და სუ თეთრი რაღაცები აფარიათ თავზე და ეგნი არა ხევლები. არა, არა, თორე გამოსულა. მოკლედ, ესეთი რაღაც ხდება, რომ თუ არ ვცდები ამერიკაშია, ცოტა მაქვს ნახე ჯერ ახლა დავიწყე. ამერიკაში ალბათ მოქმედება, როგორც მახსოვს. და თუ არა, თუ თუ წნორში. ფრანგეთში? თუ ამერიკაში. ეგეთი გადასვლა. წნორი თუ? კანადა. დისტოპიან ნოველ ბაი კანადიან ავტორგარეთ. მგონი მანტარი. United States ტერია რა. ხო, მოკლედ რა. ეგეთი არსებითი მნიშვნელობა აქვს, ათხდება? აუ, არ დამაგნიო, ვინმე დამბულინგებს ხე მაგას გამოვიცი. შენ ისე რა გასოდერანე თუ ყურე papa, დაიწყო. ხო, ნუ მოკლედ რა რაც არის. ხო. მთელ ქვეყანაში შეწყვეტენ ქალების მუშაობას რა. ანუ ქალს არანაირი სახელი უკრძალავენ. ყველაფერს უკრძალავენ და ქალი ხდება ნივთი ჩვეულებრივად ჩათვალე რა და მარტო კაცების ის ხდება. დომინირებს კაცი. კაცი. და მოკლედ ესეთი რაღაც ხდება და იტაცებენ ქალებს. ოღონდ როგორ ქალებს იცი, ვისაც აქვს ناقოფი, ვისაც შეუძლია ბავშვის გაჩენა, იმიტომ რომ ქალაქში უკვე კრიზისია, მთელ ქვეყანაში არის კრიზისი და სოფლიოში და ვეღარ აჩენენ ბავშვებს და უკვე აი ადრე რო 1980 წელს რო საკაიფოდ მოდიოდა 10, 5, 3 და უკვე 2-ზე არის ხტები კაცობრიობა და არ აწყობთ ეს რა. და უნდა გამრავლდეთ. ესეთი რაღაც ხდება, რომ თან ძალიან ბევრს არ უჩნდება. ოღონდ იქ ცალკე ძალიან ისეთი პოლიტიკა. ეს მოყოლილია ეს პრობლემა, რატო არ უჩნდებათ, რამე მოხდა? არა, არა, არა. ნახე, არ არის მოყოლილი. უბრალოდ ანუ კაცობრიობა ესე მოიტანა, რომ ზოგი აბორციკეთებს აღარ უნდა ბავშვები და ასე შემდეგ, რა. და იტაცებენ ქალებს, სპეციალური კოლონია არის, სადაც მიყავთ. ფსიქიკურად შეშლებს ხდიან და აჩენენ ბავშვებს. ოღონდ როგორ ხდება ეხა? ამ ქალებს აბარებენ, თუ კარგად მოიქცევი, ოღონდ კონკრეტულ ოჯახებს აბარებენ და როგორი წესები აქვთ, იცი? ამ ოჯახში სადაც ბარდები, ქალი და კაცი ხო არიან და ქალებს ყველა ქალს მწვანე ფორმაცია, კაცი ჩვეულებრივად ჩავში დადის და ამ ხევლებს, ესენი არ ხევლები, ამათ მარტო წითელი ფორმები აქვს რა. ну вот да ушёл эс кали. огонд рацуди да усурдеба ай გამოშტერდები. эс мцпане кабиани кали. хо ик садгат рохар колонияში გასწავლიან რა, რო ის мцпане калиани, мцпане кабиани кали. кабиани каби ხო? кабиани кали ჯდება логинზე და შენ უნდა დაუწეს ზურგიდან და თავი უნდა ჩაუდო აქ. და მაგის ქმარი გაორსულებს რა. ოღონდ ამის თვალწინ ანუ შენ ხელებით უნდა გიჭიროს და უნდა დაგაორსულოს. ანუ გზედმეტი არაფერი არ ხდება საერთოდ რა და ეს არა ადამიანურად. თან შენ შენი სულით არ ხდება ეს ყველაფერი, მაგადაობა ის არის. ანუ გიტაცებენ და ფსიქიკურად ქშლიან რა. ხო და ანუ მე უკვე ის როგორ რაღაც არის, რაღაცას თუ არ შეასრულებ, დენკარტყავენ, ქსიან, ყველაფერი ხდება. უი, უი, მინდა ვნახო, მორჩენილია?
არა, მეოთხე სეზონი გამოვა მალე. Всё, ეს მინდა უნდა. უეჭველი ნახე. ისე რაღაც მოგვა. უეჭველი ნახე. არტისტები კაი არტისტები არიან. აა, ის თუ გაქვს უჩინარი კაცი გაქვს და ნახე? რა თქმა უნდა, ძველიც და ახალიც. ჰა? ძველიც ტიპი რო ხრება, ექსპერიმენტს მას რო ატარებენ ცდებს, მაგას არის ძახი, უჩინმაჩინი. არა. ფორმა რო აქვს თავისი და ამას რო იცნობს და უფერ უჩინარი ხდება. ეგ ახალი ხო, მაგას გეორგი, ეგ ახალი ვერსია, ძველი ხალი არის თავარულში მაგის ცოლი რეალურად. კარგი, კარგი სახეობია. ეგ გოგო არის მან თავარულში და ანუ ვერ ვიტან მაგას სახეობს, იმიტომ რომ ძალიან მე ვასო. ანუ არა, როგორც მსახიობიც ძალიან მაგარია, მაგრამ ვიზუალურად არ მოწონს, მაგრამ ეს თავისი ნიჭი იმდენად ფარავს ვიზუალს, რომ ესე ვარ. Всё, ამონათებულია, დამახსოვრებულია, აუცილებლად. უეჭველი ხელის წიგნი ჩარცე და უყურე, ძალიან მალე მოჩები. მინოსი იმენა. არა, როგორ პირველი სერიიდან გამოშტარდები რა. აი ეგ მომწონს რა თავიდანვე ჩაგიწერებს. და როლში ეგ გოგო ხო არის და ანუ იბრძვის ყველაფრისთვის რომ აქედან გაიქცეს. ანუ ეს თავის შვილი წავს და ქმარიც წავს რეალურად ხდები. ანუ შეიძლება ოჯახის ქალი იყო და მაინც წაგიყვანონ. მაგას ვერ გაიგე. ოჯახის ქალია შეიძლება მაინც წაგიყვანონ. ხო რა და ვაუ, რაღაცა საინტერესო ის არის, ხო, ამ ბანალური ერთ და იგივე ისტორიების ფონზე რაღაცა განსხვავებული არის და ანუ აქ მაგრამ შეიძლება აი მაგრამ ოკეი, ნახავ. აი, ბოლოსკენ მე დაგიტოვებთ ანიმეებიც მინდა დავამატო. გევასება ანიმეები. მარტო ის მაგ Death Note-ი მაქვს ანახე. უ თუნდაც მაგიტო გაპატიებ, იმდენად კარგი რაღაც გაქვს ანახე. ანიმეები მეგობრებო, სანამ დავამთავრებ, რაღაც ახლები ვნახე და მინდა რომ გირჩიოთ. მოკლედ, ადრე დამავიწყდა მერჩია ძალიან კარგი სერიალი, 24 სერია თუ არ ვწდები, ქვია დორორო. ვისაც არ გაქვთ ნანახი, მე გირჩევთ რომ ნახოთ დორორო, არის 24 სერია, არის ძველი ვერსია დოროროსი, 63 წელს გადაღებული, ვერსად ვერ იპოვით, დახატული პროსოდ, ვერსად ვერ იპოვით და მაგრამ არსებობს ისე რომ იცოდეთ და ეხლა გააკეთეს 2018-ში თუ არ ვწდები, მაგის რიმეიკი. არაფერი არ შეცვლა, უბრალოდ ნახატი გაუმჯობეს ეს. ეს არის დაწყევლილ ბავშვზე, რომელსაც რო დაიბადება არ აქვს არც ერთი ორგანო, არც ერთი საერთოდ. ანუ ხორცია ჩათვარ, ხორცის ნაგლეჯი არის და რატომ მოხდა, როგორ მოხდა, მერე გაიცნობს დოროროს, ანუ ორ ტიპზე არის. მოკლედ, ერთ-ერთი საუკეთესო სერიალი, რაც ბოლო 5 წელიწადში ვნახე ანიმეებში, აუცილებლად გირჩევთ რომ ნახოთ. პირველი მოდი ეს იყოს სრული მეტრი. სრულ მეტრაჟიანი იმ დღეს ვნახე ოსეფას დარჩა კომპიუტერი და აი მუვიზე ჰქონდა დამახსოვრებული. თვითონ იძახს რომ მე არ მინახავს, მაგრამ მე ხო ვნახე. Sword of the Stranger, ანუ უცხო ადამიანის ხმალი. არის ძველი ნახატი, არის კლასიკური ანიმეს ნახატი, რომელიც მიხვდებით, ვისაც კლასიკური ანიმაციის ნახატები გევასება ძველი ხელწერით. არის სამურაის ისტორია და ბავშვის და ძაღლის ისტორია, რა, ბავშვი და ძაღლი, რომელსაც ეძებს იმპერია და სამურაი, მოხეტიალე სამურაი, რომელიც იცავს ამ ბავშვს. რატო იცავს? როგორ იცავს? ამ ყველაფერს გაარკვევს. სულ არის საათ ნახევარი. ფანტასტიკური გაკეთებული არის ჩხუბის სცენები სიტყვაზე. ისეთი ნახატია, რომ უფ. და მესამე, ამ სტილისტიკის ანიმე, მე მგონი არ მირჩევია. Ninja Scroll-ი ურჩიე? არა, აქ გავაჟღერე. აუცილებლად ნახეთ Ninja Scroll-ი, ესე ქვია. უფრო ძველი ანიმეა, სამურაიზეა. მათო ძირითადად სამურაებზე არის. სამურაიზე არის და ერთ-ერთი ალბათ ყველაზე ისეთი პოპკულტურის ისეთი გაპაფსავებული, მაგრამ კარგად გაპაფსავებული ნახატია. შეიძლება ეხა ვერ მიხვდეთ, მაგრამ ჩართავ თუ არა მიხვდები, რომ სადღაც ნანახი გაქვს. რამე მაგ სცენა მაინც გაქვს ნანახი. მოკლედ ეს სამი ანიმე მინდა რომ ნახოთ. გავედით ბოლოსში, რა გითხრა? ერთ-ერთი მინდა გითხრა, მადლობა. იქით მადლობა შენ. პირდაპირ გეუბნები, რომ ბევრად საინტერესო აღმოჩნდა შენთან საუბარი, ვიდრე მეგონა. თან ბევრად საინტერესო. ხო, ძალიან ისეთი მგონი ვარ ხოლმე. არა, პირდაპირული. სტაბილტილება არ ქონია, უყურე ასაკინა გამომდინარე, რომ მითხარი, არ ველოდი თუ ესეთი საინტერესო საუბარი, მეგონა რომ პროფესიის იქით არ გავიდოდი და ბევრად საინტერესო საუბარი შედგა. ახლა იწყებ კარიერას, ყველაფერი კარგად გაგდა, მთელი გულით გისურვებ, რომ 100 ამდენი, აი, წვერვალი რო არ ჩანდეს, ადამიანებს გაგისტორდება, იქამდე რო იარო და რაც გინდა ის გააკეთო, კეთილი იყო შენი ფეხი, როცა რაღაცა მოგინდა, ფილმი დაგჭირდება, ახავარ. მე-11 ეპიზოდი ყველას გაკოცეთ კისერში და რა ვიცი, გადასხეთ საბიშმაბი იქ რაღაცები, ლაიკი, ყველაფერი და არასერიოზული პოდკასტი მარა თქვენთან. ხელის ციგნზე მოიწერეთ. ხელის ციგნზე მოიწერეთ, ხო, ხელის ციგნზე ჩემამდე. ხევალი, მოკლედ, ხო მიხვდით იმ სერიალზე დაგვიწერეთ გევასება თუ არ გევასება. Всё, ეგ არის, მადლობა. არა. სერიოზული პოდკასტი.